არის დღის ამბების მთავარი გამოშვება, მე ლუკა ხაჩიძე ვარ. ტევ პირველს ვერ წაიღებთ. ვრჩებით გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში. სანამ ცოცხალი ვარ, ჩვენი არხი არ გაითიშება და არც არანაირ ტრენდზე დაჯდება. ასე ეხმაურება ტევ პირველის დამფუძნებელი ვახტანგ წერეთელი პროკურატურის მიერ მამის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას. მედია ექსპერტები და მესამე სექტორის წარმომადგენლები 11 წლის წინანდელი ტრანზაქციის საქმეზე ავთანდილ წერეთლისათვის ბრალის წარდგენას ტელეკომპანია პირველს უკავშირებენ. ამბობენ, რომ 20-20-ის არჩევნებისათვის მართველი ძალად ცდილობს ყველა კრიტიკული მედია გააქროს. 11 წლის წინანდელი ტრანზაქციის საქმე მომჩივანისა და დაზარალებულის გარეშე. ასეთია ის საქმე, რომლის ფარგლებშიც პროკურატურამ ავთანდილ წერეთლის ბრალდების შესახებ დადგენილება გამოიტანა. ის ცოტა ხნის წინ გადაეცა ადვოკატს, რაც ამბობს წერეთლის უფლებადამცველი ქეთევან გრიგორაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. გენერალური პროკურატურა რამდენიმე წუთის წინ დატოვა ავთანდილ წერეთლის უფლებადამცველმა, სადაც მას ბრალის დადგენილება გააცნეს და გადასცეს ის მტკიცებულებები, რის საფუძველზეც დღეს პროკურატურამ ავთანდილ წერეთელს ბრალი წარუდგინა. ეს მტკიცებულებები ადვოკატის თქმით არის საკმაოდ მოცულობითი, დაახლოებით 10 ტომია და ძირითადად არის წერილობითი მტკიცებულებები, თუმცა როგორც ადვოკატი ამბობს, ასევე ამ მტკიცებულებებს დართული აქვს აუდიო ჩანაწერებიც. ბუნებრივია ამ მოკლევადაში ადვოკატმა ჯერ ვერ მოასწრო, რომ გაცნობოდა ამ მტკიცებულებებს, თუმცა როგორც ის, ასევე ავთანდილ წერეთელიც, როგორც ადვოკატი ამბობს, დარწმუნებულები არიან, რომ ვერ მოხერხდება თუნდაც ამ მტკიცებულებების იმ აბსურდული ბრალის დადასტურება, რომელიც წერეთელს დღეს წარედგინა. თავად ბრალდებული საქართველოში 29 აგვისტოს დაბრუნდება და დაბარებისა და აუცილებლობის შემთხვევაში გამოცხადდება გენერალურ პროკურატურაში. გამოძიება მიიჩნევს, რომ 11 წლის წინანდელ ქმედებებში 11 წლის წინ ფულის გათეთრებაში ეხმარებოდა ავთანდილ წერეთელი, ხაზარაძეს და ჯაფარიძეს, რაც არის სრულიად დაუსაბუთებელი და ჩვენ ვჯერა, რომ საქმის მასალების გაცნობის შემდეგ მსგავსი რაიმეს დამადასტურებელი მტკიცებულებები იქ არ იქნება. ავთანდილ წერეთელი გამორიცხავს რაიმე დანაშაულებრივ საქმიანობაში მის მონაწილეობას და მას მიაჩნია, რომ არანაირი დასაბუთება ბრალის საქმის მასალებში არ იქნება. საქართველოში დაბრუნდება რამდენიმე დღეში, თუ საჭირო იქნება თუ ახებული იქნება, რა თქმა უნდა, გამოცხადება პროკურატურაში. ბრალდება თავის მხრივ არის მძიმე, თუმცა მხოლოდ ბრალდებით მოიმსჯელებთ. ამ საქმეში არიან სხვა ბრალდებულებიც უკვე გამოყენებული იქნა არასაბატონო აღკვეთის ღონისძიებებიც, ამიტომ ძველ საქმეზეა საუბარი, ამიტომ მე პირადად ეს მხოლოდ ჩემი აზრია, გამოვრიცხავ იმას, რომ დაბადებაზე იყოს საკითხი. ათეულობით ტომი გადმომეცა, ახლა ამ წუთში მე მხოლოდ წონი შემიძლია შევაფასო ეს მტკიცებულები, საკმაოდ ბევრია, არის სხვადასხვა სახის, ძირითადი არის წერილობით, თუმცა გარკვეული ჩანაწერები გადმოგცეს დისკებზე, ეს ყველაფერი ზუსტად გვეცოდინება რამდენიმე დღეში, როდესაც დავასრულებთ მასალების გაცნობა. დღეს პროკურატურაში 11 საათზე საგანგებოდ ჩანიშნული ბრიფინგიდან გავიგეთ, რომ ეგრეთ წოდებული TBC ბანკის საქმეს ხაზარაძე ჯაფარიძის გარდა კიდევ ერთი ბრალდებული ბიზნესმენი ავთანდილ წერეთელი ჰყავდა. პროკურატურის ამ გადაწყვეტილებას პირველი გამოეხმაურა ავთანდილ წერეთლის შვილი ტელეკომპანია პირველის მფლობელი ვატო წერეთელი, რომელმაც ეს პროცესები სრულიად დაუკავშირა სწორედ ტელეკომპანიას და მასზე ზეწოლის მცდელობას. ეს ნარატივი გაიზიარეს როგორც ექსპერტებმა, მედია ექსპერტებმა და მესამე სექტორის წარმომადგენლებმა, რომლებაც გაავრცელეს ასევე საერთო განცხადებაც იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ საკმაოდ საეჭვო არის ის პროცესები, რომელიც წერეთლის გარშემო მიმდინარეობს და დაიწყო. ამ დროის განმავლობაში მესამე სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ნამდვილად უკავშირდება დადასტურებით ეს ფაქტი ტელეკომპანია პირველს და ხელისუფლების მცდელობას, რომ გააჩუმოს 2020 წლამდე თავისუფალი მედია. ტევ პირველს ვერ წაიღებთ. ტელეკომპანია პირველის მფლობელს მსგავსი შინაარსის განცხადების გაკეთება უკვე მერამდენეჯერ უწევს, თან ყოველ ჯერზე ხელისუფლების გასაგონად. დღეს კი ვახტანგ წერეთელმა პროკურატურის იმ საგანგებოდ ჩანიშნულ ბრიფინგს უპასუხა, სადაც მამამის ავთანდილ წერეთელს 11 წლის შემდეგ თაროდან ჩამოღებულ TBC-ის საქმეზე ბრალი წარედგინა. საქმის პროკურორმა ავთანდილ წერეთლის მიმართ გამოტანილ ბრალის დადგენილებას ხელი მოაწერა, რისი მიხედვითაც ბიზნესმენს საგამოძიებო უწყება 16,664,000 ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში დახმარებას ედავება. უფრო კონკრეტულად კი თადუმაძის უწყების ვერსიით ავთანდილ წერეთელი მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ფულის გათეთრებაში დაეხმარა. გამოტანილია დადგენილება ავთანდილ წერეთლის ბრალდების შესახებ მის მიერ 16,664,000 ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში დახმარების ფაქტზე.
კაცზე. ჩადენილი ჯგუფურად, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. საქართველოს გენერალური პროკურატურა სასამართლოს მიმართვა შუამდგომლობით 11 ღონისძიების შეფარდების თაობაზე. ბრალის დადგენილება დღეს ავთანდილ წერეთლის ნაცვლად მის უფლებადამცველს გადაეცა, რადგან თადუმაძის უწყება ბრალდებულის საქართველოში დაბრუნებას არ დაელოდა. სწორედ ამიტომ წერეთლის უფლებადამცველს უჩნდება კითხვა, რატომ იჩქარა პროკურატურამ. თან იმის გათვალისწინებით, რომ ადვოკატის ვარაუდით საქმეში ბრალის დამადასტურებელი მტკიცებულებები არ არსებობს. ადრეც იმყოფებოდა ბატონი ავთანდილი გამოკითხვაზე დაახლოებით ჩვენ ცნობილია ის გარემოებები, რაზეც მიმდინარეობს გამოძიება და ამიტომ ჩემი დაცვის ყოფი და მეც რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ მის ქმედებაში რაიმე დანაშაულის ნიშნები არ არსებობს. გენერალური პროკურატურა რომ TBC ბანკის საქმეს ამ სცენარით განავითარებდა, ტელეკომპანია პირველის მფლობელმა ჯერ კიდევ 2 კვირის წინ ივარაუდა, როცა საქმეზე, რომელსაც 11 წლიანი დაძველება აქვს, თავადაც დაიკითხა. ბატო წერეთელმა მაშინაც აღნიშნა და დღესაც აზუსტა, რომ პროკურატურის გადაწყვეტილება პირდაპირ უკავშირდება ტელეკომპანია პირველს, რომელიც მისი თქმით სარედაქციო პოლიტიკას არც ერთი შანტაჟის შემდეგ არ შეცვლის. მესამე წელია ყველაფერს აკეთებთ. ყველა გზა და მეთოდით სადეთ, მაგრამ არაფერი გამოგივიდათ. ახლა ყველაზე ძვირფასი ადამიანით მაშანტაჟებთ და აბსურდული საქმე აღძარით. კიდევ ერთხელ გეუბნებით, TV პირველს ვერ წაიღებთ. ვრჩებით გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში. სანამ ცოცხალი ვარ, ჩვენი არხი არ გაითიშება და არც არანაირ ტრენდზე დაჯდება. მამა ავთოწერეთელი არის ჩვენი თანამოაზრე ამ ბრძოლაში. პროკურატურასთან შედგა კომუნიკაცია, ფორმალობებს ავთანდი წერეთლის ადვოკატი კახა წერეთელი მიხედავს. ავთანდი წერეთელი მზად არის გამოცხადეს პროკურატურაში 29 აგვისტოს საქართველოში დაბრუნებისთანავე. ამის თაობაზე საქმის კურსშია საქართველოს გენერალური პროკურატურა. მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით უნდათ ჩემი ოჯახის წევრზე, მამაზე და მამა ავადასტურებ, უნდათ სისხლის სამართლის საქმის აღძრა და ამით ჩემი აზრით მე შეეცდებიან ჩემზე პირადად манипуლირებას. TV პირველის მფლობელის ოჯახის წევრის სამართლებრივი დევნა ამძაფრებს კითხვებს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლებასა და შერჩევით სამართალთან დაკავშირებით გავლენიანი არასამთავრობოებისთვის, რომლებმაც დღეს ერთობლივი განცხადება გაავრცელეს. მესამე სექტორისთვის ჩნდება ეჭვი, რომ საგამოძიებო პროცესი შესაძლოა გამოყენებულ იქნას დამოუკიდებელ და კრიტიკულ მაუწყებელზე ზეწოლისთვის, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ TV პირველის სარედაქციო პოლიტიკის ცვლილების მცდელობას სახელმწიფო გუნდის მხრიდან სავარაუდოდ ადრეც ჰქონდა ადგილი. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, ხელისუფლება მედიის დასამარების გზაზეა და სწორედ ამიტომ მმართველ გუნდს მოუწოდებენ, რომ მეტი გონიერება გამოიჩინონ. მესამე სექტორისთვის ავთანდილ წერეთლის მიმართ ბრალის წარდგენა ძალიან ცუდი თამაშის ნაწილი აღმოჩნდა, რომლის მიზანით საბოლოოდ ტელეკომპანია პირველის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა. თუ კი ოდნავ მაინც სადმე 1 სანტიმეტრის დონეზე შეექმნება პრობლემა ტელევიზიის მაუწყებლობას, ეს იქნება მორიგი ნაბიჯი მედიის სატელევიზიო მეტი დასამარების გზაზე საქართველოში, ამიტომაც ხელისუფლებას მეტი გონიერება ამართებს და საქმე, რომელშიც ძალიან ჭირს მტკიცებულებები, საქმე, რომელშიც პროკურატურა ვერ საუბრობს დაზარალებულ პირზეც კი, ასეთ საქმეში, თქო, ახალი რაღაც ელემენტების შემოდანა, მათ შორის რომელიც შეიძლება პირდაპირ ნირიბად ეხებოდეს TV პირველს, ცხადია არის არამხოლოდ გამოწვევა TV პირველს, არამედ ეს არის გამოწვევა ზოგადად სატელევიზიო მედიის საქართველოში. ბატონი ავთოსადმი პროკურატურაში დაბარება და მისადმი ბრალის წარდგენა ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ეს არის მათ შორის მცდელობა გავლენა მოახდინონ არხის მეპატრონეზე, მის შვილზე, ბატონ წერეთელზე და ამით გავლენა მოახდინონ არხის სარედაქციო პოლიტიკას. ეს არის რაღაც ერთიანი თამაშის ნაწილი, ძალიან ცუდი თამაშის ნაწილი, რომელიც ხელისუფლებამ ირჩია იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და დარჩეს კვლავ ხელისუფლებაში 2020 წლის არჩევნების შემდგომ გააჩუმოს ყველა, ვინც არის კრიტიკული მისად. ბატონი წერეთელი არის, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრი TV პირველის მფლობელის და ბიზნეს პარტნიორი ასევე და არის ძალიან დიდი ეჭვები და შიშები, რომ არ მოხდეს ამ ყველაფრის გამოყენება კიდევ ერთი კრიტიკული მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ცვლილების მცდელობისთვის. ეს არის ის თემა, რაზეც გვეშინოდა და გვინდოდა რომ არ მომხდარიყო და მოხდა სამწუხაროდ რუსთავიორზე და ნამდვილად არ ვისურვებდი რომ რაღაცა მსგავსი ბედი TV პირველსაც ეწვიოს. გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძე არის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი და გასაუბრებაზე მან ძალიან ღიად, აგრესიულადაც კი დააფიქსირა პოზიცია, რომ თავს ხედავს როგორც უზენაესი სასამართლოს არა მხოლოდ მოსამართლედ, არამედ თავმჯდომარეთაც.
ეხლა ის გამალებით მუშაობს დარჩენილ დროში, რომ მან ბოლომდე უტყუარად დაუმტკიცოს თავის პატრონს, რომ ის არის სრულიად ერთგული და შეასრულებს მის ყველა დავალებას, რაც არ უნდა უსაფუძვლო და დამაზიანებელი იყოს ეს დავალება ქვეყნისთვის. მნიშვნელოვანი კუნძული, რომელიც მათ უქმნით ძალიან სერიოზულ დისკომფორტს, ეს არის TV Pirveli. ამიტომ ისინი შეეცდებიან, რომ TV Pirvelიც გააქრონ სივრციდან, თუ ვერ მოახერხებენ, რომ შეცვალონ მისი სარედაქციო პოლიტიკა. ფლობელის მხრიდან ჩვენ არაერთხელ ვნახეთ განცხადება, რომ სარედაქციო პოლიტიკა მისი არსებობის პირობებში არ შეიცვლება, ამიტომ მათ სჭირდებათ სხვა მეთოდების მოძებნა და ძალიან ღია ბრძოლა არის გამოცხადებული ახლა TV Pirvelis წინააღმდეგ. თითოეული ასეთი ნაბიჯი ძალიან ძვირად დაუჯდება იმას, ვინც ამას აკეთებს. ამბობენ მედია ექსპერტები და მათი ნაწილი განვითარებულ მოვლენებში ბიძინა ივანიშვილს ადანაშაულებს. ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ამბობს, რომ ივანიშვილის გაცხადებული სურვილი ყველა ობიექტური და კრიტიკული მედია საშუალების განადგურებაა, რომელიც არ გამოუვა. ივანიშვილმა ჩათვალა, რომ ახლა კარგი დროა რუსთავი მოახჭო თავის ჭკუაში და ახლა კარგი დროა, რომ TV Pirvelსაც გაუსწორდეს. თუმცა მე მას მინდა ვუთხრა, რომ რაც მეც სიგიჟეს და სისულელეს გააკეთებს აი ამის შემდეგ, ყველაფერი მით უარესი მისთვის და არა ჩვენთვის ან თქვენთვის ან რუსთავი ხალხისთვის, რომლებიც დარწმუნებული ვარ გახსნიან ძალიან კარგ და წარმატებულ ტელევიზიას. ის კაცი 7 წელია ზის და გეგმავს რა როგორ დაანგრიოს. ცდილობს რომ გასწოროს მიწასთან ყველაფერი. ამდენი რომ ეფიქრა როგორ აეშენებინა რამე გარდა მისი დენდროლოგიური პარკისა და მისი რაღაცა პანორამის პროექტებისა, ეს ქვეყანა არ ვიცი, ალბათ მსოფლიოს წამყვან ეკონომიკებში იქნებოდა. ეს გავს ვითარებას, როდესაც ყველა რეალურად განსხვავებული ოპოზიციური თავისუფალი კრიტიკული მედია უნდა ან დახურონ ან ხელს ჩაიგდონ. არ ვიცი, ხა მე ასეთი აგრესიული პროცესი არ მახსენდება მართალი გითხრათ. ყოველთვის იყო ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ყველა ხელისუფლების პირობებში იყო სამწუხაროდ პრობლემები მედიისთვის, მაგრამ ეხლა ძალიან გართულდა სიტუაცია და იმედი მაქვს, რომ გონს მოიგებიან და არ შეტოპავენ ბოლომდე. დღეს გვაქვს მედია გარემო, სადაც ერთმანეთის მიყოლებით ხან ყოფილი დირექტორი არის ერთი კომპანიის დაბარებული პროკურატურაში და ხან მეორე ტელეკომპანიის დამფუძნებელი და რატომღაც აღმოჩნდება ხოლმე ისე, რომ მაინცა და მაინც კრიტიკულ მედია საშუალებების დამფუძნებლებს აქვთ გარკვეული პროცესები სასამართლოში. ეს ყველაფერი ერთობლიობაში და ამას ის რომ მართლმსაჯულებისადმი არის დაბალი ნდობა საზოგადოებისადმი და ჩვენ გვაქვს მიკერძოებული ამორჩევა საქმეების, რომელსაც პროკურატურა იძებს, ხადია ბადებს საერთო კონტექსტში იმ ეჭვებს, რომ შესაძლოა სწორედ TV Pirvelს უკავშირდებოდეს ეს ამბავი. ამ ტიპის ომში ხელისუფლებას გამარჯვებას ვერც ექსპერტები უანონსებენ. ისინიც ფიქრობენ, რომ პროკურატურის გადაწყვეტილება სწორედ დამოუკიდებელ ტელევიზია TV Pirvels უკავშირდება. ექსპერტების თქმით, სასოწარკვეთილი და ურეიტინგო ხელისუფლება ამ მეთოდებით 2020-ის არჩევნებისთვის ემზადება, რა პერიოდისთვისაც მათი თქმით ქართულ ოცნებას კრიტიკული მედია არ სჭირდება. აშკარაა, რომ ხელისუფლება არის სასოწარკვეთილი, ხედავს, რომ რეიტინგი მთავრობის მკვეთრად დაცემულია, ემზადება 2020 წლის არჩევნებისთვის და ამისთვის მიაჩნია, რომ ოპოზიციური ხმა უნდა გააჩეროს. ამ გზაზე ერთი ნაბიჯი გადადგმულია უკვე რუსთავი დახურულია, ახლა არის საჭირო TV Pirvelis დახურვა. აი ამას ემსახურება ჩემს აზრით ეს ყველაფერი და ფაქტიურად შეიძლება უკვე არ ვიცი, მე მგონი ყველა ობიექტურ დამკვირვებელს შეუძლია, რომ აქედან დასკვნა გააკეთოს, რომ ქვეყანაშიც იწყება პრესის თავისუფლების შეზღუდვა იმისთვის, რომ არჩევნებზე ძალაუფლებაში მყოფ პარტიას ჰქონდეს უპირატესობა. ხელისუფლება მუშაობს პოლიტიკური აფექტის მდგომარეობაში, მუდმივად სჭირდება, რომ იყოს შეტევაში, ერთი თემა მეორედ გადაფაროს, მეორე მესამედ გადაფაროს და მუდმივად, არ მისცეს საზოგადოებას დამშვიდების, დაწყნარების და ჩვეულებრივი პოლიტიკური დღის წესრიგით სulis საშუალება და მუდმივად შეტევაში უნდა იყვნენ ამის. ხე გუშინ რუსთავიორში განიცადეს სრული ფიასკო შეიძლება ითქვას და დღეს რაღაცა ჭირდებოდათ, რომ თემა გადაეტანათ. ამ ტიპის ომი არავის არ მოუგია, ხო?
ეხლა ერთადერთი ეკონომიკა ვერ ამუშავებს, ლარი გარბის, 1000 უბედურება ხდება ამ ქვეყანაში და არც ერთი ქარხნიდან ბოლი არ ამოდის, ერთადერთი ვინც ბოლს უშვებს, ეს არის პროკურატურა, მაგრამ ერთი რამე არ ესმით, რომ ეს ყველაფერი მუშაობს ბუმერანგის პრინციპით. იგივე პროკურატურა, იგივე ხალხს არ წაუყენოს ცოტა ხანში ბრალი, რომელიც დღეს აი ესე ძალიან აქტიურია. მართალია TBC-ის საქმეს არც მომჩივანი და არც დაზარალებული ჰყავს, თუმცა პროკურატურის გადაწყვეტილებით ბრალდებულთა რიცხვი დღეს 3-მდე გაიზარდა. თადუმაძის უწყებამ ახლა უნდა გადაწყვიტოს ხაზარაძე ჯაფარიძეზე უპრეცედენტო გირაოს მოთხოვნის შემდეგ აღკვეთი ღონისძიების რა შუამდგომობით შევა სასამართლოში წერეთელთან მიმართებაში. თადუმაძის უწყების დღევანდელ გადაწყვეტილებას ოპოზიცია ხელისუფლების მხრიდან დამოუკიდებელ ტელევიზიაზე შეტევად აფასებს. მათი თქმით, ბიძინა ივანიშვილი ახლა არის პანიკაში, მას შემდეგ რაც იხილა ქართული ოცნების ძალიან დაბალი რეიტინგები და მაშინ, როდესაც 20-20-ისთვის ემზადება ხელისუფლება, მათთვის საკმაოდ ტრაგიკული არის ეს მონაცემები და სწორედ ამიტომ ოპოზიცია ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილს არ სურს თავისუფალი მედია რომ არსებობდეს ქვეყანაში და ისმენდეს იმ კრიტიკულ შეფასებებს ხელისუფლების მისამართით, რომელიც ისმის დამოუკიდებელი ტელევიზიიდან. მათი თქმით, ბიძინა ივანიშვილს სურს, რომ ყველა ტელევიზია გადააქციოს საკუთარ მოჯადოებულ სარკეთ, რომელიც უბრალოდ არ გამოუვა. საქართველოში გრძელდება თავისუფალი მედიის და ოპოზიციურად განწყობილი ბიზნეს წრეების მოთვინიერების მცდელობა. ამისი ბოლო მაგალითია ხაზარაძის საქმეზე წერეთლების ოჯახისთვის წაყენებული ბრალი, რაც პირდაპირ უკავშირდება TV პირველის ფუნქციონირებას და ასევე იმ ბიზნეს წრეების არსებობას ქვეყანაში, რომლებიც ხელისუფლებას მორჩილებას არ უცხადებენ. მგონია, რომ ყველაზე უპრიანი ნაბიჯი იქნება შეიქმნას TV პირველის გადარჩენის სამოქალაქო ფონდი, რომელიც განაცხადებს, რომ თუ ტელეკომპანიას შეექმნება პრობლემა ფუნქციონირების, მისი ფლობელების, პარტნიორების, დამფინანსებლების წინააღმდეგ სახელისუფლებო ზეწოლის გამო, რომ მოქალაქეები ავიღებთ ჩვენს თავზე ამ ვალდებულებას და პასუხისმგებლობას, რომ საქართველოს შეუნარჩუნოთ განსხვავებული სიტყვის, თავისუფალი სიტყვის საშუალება. ბავშვმაც კი იცის სტუდენტმა ყოველ შემთხვევაში პირველი კურსისო თუ სესხი აღებული კერძო პირს, კერძო ბანკიდან და თუ ვინმეს იმას გადასცემ, შეგიძლია შვილს ან მეგობარს, ამის გულისთვის სისხლის სამართლის წესი არ შეიძლება დაისაჯო, რატო არის ის დღეს ეს საქართველოს პროკურატურა? იცის, რა თქმა უნდა, ეს არის ძალადობა. ეს არის ხალხის მოტყუების მცდელობა. ჯერ ლატოტერეთელს კითხავ, ახლა მამას მიადგნენ, რომ აი ესე ხალხს ეს მიაწოდონ როგორც თისხის არ გამოვა. არ გამოვა საქართველოსგან ჩრდილოეთ კორეა. ყოველგვარი ეჭვის გარეშე და კითხვისნიშნების გარეშე უნდა ვთქვათ, რომ ეს ბრალი არის ძირითადად სწორედ იმის გამო, რომ ბიძინა ივანიშვილს ეხლა სურს უკანასკნელი მოიკანი, ასე ვთქვათ, TV პირველიც ჩაიგდოს, გააჩუმოს ეს ტელევიზიაც. ობიექტური ინფორმაცია ივანიშვილისთვის არის კატასტროფა, იმიტომ რომ ობიექტურად ქვეყანაში არის კატასტროფული ვითარება. მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური мотиваცია ამოძრავებს ივანიშვილს. პროკურატურა მე მგონი საერთოდ სხვა საქმეებით არ არის დაკავებული, ესია გაკეთებული და პოლიტიკური ოპონენტები, ბიზნესმენები, რომლებიც შეიძლება რაღაც სახით ოპონენტებად იყოს მათ წარმოსახვაში და თავისუფალი მედია საშუალებები. მხოლოდ აი ამათ დევნიან და ამით ფიქრობს ივანიშვილი, რომ რაღაცნაირად ხელისუფლებას შეინარჩუნებს. გამორიცხულია. ივანიშვილის დღეები დათვლილია. ივანიშვილი ნადირობს ყველა დამოუკიდებელ ტელევიზიაზე და ცდილობს, რომ ეს ველი მოასუფთავოს ბოლომდე. ვიცით, რომ პირველის დირექტორი, დამფუძნებლები უფრო მეტ დროს ატარებენ ბოლო თვეების განმავლობაში პროკურატურაში, ვინმე ტელევიზიის შენობაში, სამწუხაროდ ესეთი მდგომარეობა და ეს ყველაფერი დასრულდა ეხლა ბრალით. ივანიშვილს აქვს შეგრძნება, რომ მან უნდა მოასწროს ალბათ აგვისტოს განმავლობაში, რომ მოასუფთავოს მედიაველი იმისთვის, რომ რაღაც თვალსაზრისით თავი გადაირჩინოს, აქ როგორც ჩანს შიშმა აიყვანა ეს ადამიანი. ჩვენ მეპარებოდა, რომ რუსთავი ორის შემდეგ დადგებოდა TV პირველის ჯერი, ეს ცდილობები ადრეც ჰქონდა ხელისუფლებას, ამჯერად ბიძინა ივანიშვილმა ეთყობა გადაწყვიტა, რომ ბარემ რახან რუსთავი ორი აღარ არის, ახლა მოდი ბარემ მიაყოლოს TV პირველიც და ფორსირებულად დაიწყო თავის ქროსა ეს ქმედებები. ეხლა რა უნდა ითქვას ამის შესახებ, რასაკვირველია, ეს არის მცდელობა დამოუკიდებელი მედიის დადუმების, რაც პრინციპში არის განწირული მცდელობა. ბიძინა ივანიშვილს სურს, რომ
მედია იყოს სარკე, სადაც ის ჩაიხედავს და კითხვაზე იჯადოსთვის ზღაპრებში რო არა, ვინ არის ყველაზე ლამაზივე, ეთქვია შენ ხარ. აი ეს უნდა და ეს არ გამოვა. აქ პირველ რიგში ყველას გაგახსენდება გახარიას ცნობილი წერილი მამუკა ხაზარაძის მიმართ, რომელიც ხაზარაძემ გაასაჯაროვა თავის დროზე, სადაც ლაპარაკი იყო იმაზე, რომ აუცილებელი იყო ტელეკომპანიების სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა და გვახსოვს იქ ტევე პირველის მოხსენება. ამიტომ, როდესაც ხაზარაძე ჯაფარიძის საქმის კვალი მიიყვანეს ახლა ავტოწერეთელთან, ეს ცალსახად უკავშირდება იმ პროცესს, რაც ბიძინა ივანიშვილმა ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დაიწყო და რაც მისი აზრით მას ბოლოში მიყავს, როდესაც რუსთავიორის დახურვას ახლა უნდა მოყვეს ტევე პირველის ჩახშობა. მთავრობის მეთაურის იმ განცხადებიდან, რომელსაც რამდენიმე წუთში მოისმენთ, 24 საათი არ იყო გასული, რომ მთავარმა პროკურატურამ ტელეკომპანია პირველის მფლობელის მამას ავთანდილ წერეთელს ბრალი წარუდგინა, მიუხედავად იმისა, რომ მამუკა ბახტაძე გაპრემიერებიდან დღემდე გვარწმუნებს, რომ ამ ხელისუფლების მთავარი მონაპოვარი სწორედ მედია პლურალიზმი არის, როგორც მოისმინეთ, ოპოზიციის მთავარი ბრალდება არის, რომ წერეთლის მიმართ განვითარებული მოვლენები სწორედ ტელეკომპანია პირველს უკავშირდება, თუმცა გია ვოლსკისთვის ეს ბრალდებები არის გაუგებარი და ვერ ხვდება რატომ აკეთებენ მსგავს კომენტარებს ოპოზიციის წარმომადგენლები და მესამე სექტორის წარმომადგენლები. გია ვოლსკი ამბობს, რომ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანის სტატუსი იმ შემთხვევაში, თუ საგამოძიებო უწყებას კონკრეტული პირის მიმართ კითხვები გაუჩნდა, ამ კითხვებს პასუხები აუცილებლად უნდა გაეცეს. სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში ტრადიციად იქცა სრულად დაუკავშირებელი გარემოებების ერთმანეთთან დაკავშირება და ამ შემთხვევაშიც იგივე სთან გვაქვს საქმე. მე მსურს ვთქვა ყველაზე მთავარი, რომ ჩვენთვის საერთოდ მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში გქონდეს ძალიან მაღალი დონის მედია პლურალიზმი და მედია თავისუფლება, რაც არის და ამავე დროს მომავალშიც აუცილებლად იქნება უზრუნველყოფილი. ტევე პირველის დამფუძნებელი, ნებისმიერი ტელევიზიის დამფუძნებელი, პოლიტიკური პარტიის ჩამომყალიბებელი, საზოგადოებრივი მოძრაობის ხელმძღვანელობა არ არის ის საფარველი, სადაც შეიძლება აარიდო თავი შეკითხვას თუ 17 მილიონის გაორთქლებაში რა მონაწილეობა გაქვს მიღებული და ისე რომ ისესხე არ მომსახურები ხარამსას და პირად ანგარიშებზე გადარიცხე და იქ ოფშორული ზონაც ჩართულია ამ კომბინაციაში, ასე რომ რაც არ უნდა თქვას. მე მიკვირს, რომ საზოგადოებრივ ორგანიზაციებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა ეს კითხვა რატო არ დასვეს თავის დროზე თუ რასთან ქონდა საქმე, თუმცა კითხვები ალბათ პროკურატურის საქმეა. ასეთი კომბინაციის თაობაზე პროკურატურამ არ უნდა აღძრას საქმე. მე ვფიქრობ, რომ არასწორი იქნება, არაობიექტური და არ არის თქვა ტელევიზიის ფლობა, ან თუნდაც პოლიტიკური პარტიაში, პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობა, იმის გარანტი, რომ ამ საკითხებზე შეკითხვები არ ისმევოდეს საგამოძიებო სტრუქტურების მიერ. TBC ბანკის საქმე 11 წლიანი დაძველებით პროკურატურამ თაროდან დღეს კიდევ ერთხელ ჩამოიღო და უკვე მესამე პირს წარუდგინა ბრალი. ეს არის ავთანდილ წერეთელი, ბიზნესმენი, ტელეკომპანია პირველის მფლობელის ვატო წერეთლის მამა. ჯერჯერობით უცნობია რა შუამდგომლობით შევა აღკვეთი ღონისძიების საკითხთან დაკავშირებით მთავარი საგამოძიებო უწყება სასამართლოში. მოლოდინები ჯერჯერობით უცნობია ასევე ავთანდილ წერეთლის, რომელიც 29 აგვისტოს დაბრუნდება საქართველოში და როგორც მოისმინეთ, მისმა ადვოკატმა აღნიშნა, რომ დაბარების და აუცილებლობის შემთხვევაში ის მთავარ საგამოძიებო უწყებაშიც გამოცხადდება. კეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მესამე სექტორში ამბობენ, რომ ტევე პირველის მფლობელის ოჯახის წევრის სამართლებრივი დევნა ამძაფრებს კითხვებს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლებასა და შერჩევით სამართალთან დაკავშირებით. ათამდე არასამთავრობომ დღეს ავთანდილ წერეთლისათვის ბრალის წარდგენაზე სპეციალური განცხადება გაავრცელა. განცხადებას ხელს აწერს საქართველოს ატლანტიკური საბჭოც, სწორედ მისი წევრი ბათუ ქუთელია გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ბათუ, მოგესალმებით. მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენ
ხელს კითხვებს, თქვენ ამ განცხადებაში წერთ, რომ TBC-ის გარშემო განვითარებული მოვლენები შესაძლოა პოლიტიკურად იყოს მოტივირებული. რომ გითხრათ უფრო კონკრეტულად, რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. მთელი პროცესი და თქვენს მიმართ განხორციელებული ზეწოლა, შემდეგ უკვე Pirvelis და მის ოჯახის წევრზე განხორციელებული ზეწოლა ერთ დიდ კონტექსტში უნდა განვიხილოთ ის, რაც ხდება დღეს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ეს არის ღია და პირდაპირ სახელმწიფოს მიტაცება. სახელმწიფოს მიტაცების ერთ-ერთი მთავარი ნიშანი არის ყველა ინსტიტუციის ხელში ჩაგდება, მათ შორის სასამართლო ხელისუფლების ძალოვანი უწყებების, შერჩევითი სამართალის და ამ პროცესში, როდესაც თანმიმდევრულად ხდება ყველა ოპოზიციური აზრის გამომხატველი სუბიექტის თუ რაიმე ფონით მედია საშუალების შევიწროება, თან ისეთი უღირსი მეთოდებით, როგორც არის ოჯახის წევრზე ზეწოლა, თან ამ პროცესში პირდაპირ იკვეთება შერჩევითი სამართალის ნიშნები, ბუნებრივია უკვე აღქმა მთელი ამ პროცესის არის ის, რომ ეს არის პოლიტიკური ზეწოლა, ამაზე შეკითხვები არავის არ აქვს და იმ პირობებში, როდესაც სასამართლოსთან დაკავშირებით, როგორც ერთ-ერთ ინსტიტუციასთან, რომელზეც ეფექტურ კონტროლს უკვე ახორციელებს არაფორმალური მმართველი, ბუნებრივია ძნელია ვისაუბროთ რაიმე სამართლებრივ პროცესზე ან მასთან მიახლოებულ რაიმე ინსტიტუციურ პროცესზე. ამ საქმის გამოძიების მიმართ როგორი მოლოდინი გაქვთ, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, ბოლო პერიოდის განმავლობაში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, რამდენად ხედავთ რისკს, რომ ეს პროცესი გამოყენებული იქნას სწორედ ჩვენს ტელეკომპანიაზე ზეწოლისათვის? ეს ზეწოლა ძალიან კარგად პარალელი არის იგივე პუტინის მეთოდებთან, როგორ ებრძოდა ის თავიდან ძალაუფლების კონსოლიდაციის მიზნით ყველა ოპონენტს, მათ შორის მედია საშუალებით. ესეთი ნელ-ნელა ინკრემენტალური ზეწოლის განხორციელება იმისთვის, რომ გავლენა იქონიოს სარედაქციო პოლიტიკაზე და ჩაახშოს ოპოზიციური აზრი, ან დაუქვემდებაროს ის თავის პროპაგანდისტულ რიტორიკას. ამიტომაც რაიმე მოლოდინი ეფექტურ გამოძიებასთან დაკავშირებით არ მაქვს მე პირადად და მე მგონი არც არავის ჩვენთან საზოგადოებაში, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში არ მახსენდება არც ერთი ასეთი კრიტიკული საკითხი, რომელზეც გამოძიებამ რაიმე ეფექტური შედეგი დადო პირიქით. ყველა ასეთი გამოძიების პროცესში ისინი ცდილობენ, ხელისუფლება ცდილობს, რომ გამოიყენოს ეს როგორც ზეწოლის ბერკეტი, უკვე მეოთხე თუ მეხუთე გამოძიება დაიწყეს სახელმწიფო გადატრიალების მუხლით, ნებისმიერი ოპოზიციური აზრის გამოხატვას აღიქვამენ როგორც საფრთხეს მათი ძალაუფლების მიმართ და შემდეგ ამის გაფორმებას ცდილობენ, თითქოს ეს რაღაც სახელმწიფო გადატრიალებასთან აგვაქვს საქმე. ამიტომაც არის ბევრი შეკითხვა, ამიტომაც მე პირადად არ მაქვს არანაირი იმედი, რომ ამ სამართლებრივ პროცესთან გვაქვს საქმე, ან სამართლიან შედეგებამდე მივა. შერჩევითი სამართალი და სახელმწიფოს მიტაცების ის ფორმები, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში არის, ამის ილუზორულ საშუალებასაც კი არ იძლევა. სასამართლო ეტაპთან დაკავშირებით თქვენ რა მოლოდინი გვაქვთ? ბრალის წარდგენა მოხდა უკვე ავთანდილ წერეთლის მიმართ და სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ჩაინიშნება პირველი სასამართლო პროცესიც. ეს ისევ ესეთი დროში გაწელილი ზეწოლის პროცესი არის, ზუსტად ის იგივე მეთოდით, როგორც სხვა საქმეებში ხდება, იმისთვის, რომ ნელ-ნელა ან ძალის დემონსტრირება და ძალაუფლების კონსოლიდაცია მოახდინოს სახელმწიფოში. ეს დიდმული არის პირდაპირ იმ ფართო კონტექსტთან, რაც ზოგადად ჩვენთან რეგიონში ხდება, ასევე შიდა პოლიტიკურ პროცესებთან, 2020-ის არჩევნებთან, იმისთვის, რომ საარჩევნო პროცესში ოპოზიციური ხმა იყოს მაქსიმალურად მარგინალიზებული ან საერთოდ არ ისმოდეს. საბედნიერო თუ სამწუხაროდ, მაგრამ ასეთი ექსპერიმენტები ცუდად თავდება ხოლმე იმისთვის, ვინც ძალაუფლებას კონსოლიდაციას ცდილობს თავის ხელში. შესაბამისად, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ ყველამ ჩვენ სოლიდარობა გამოუცხადოთ იმ ადამიანებს, ვინც ზეწოლის ქვეშ არიან, სხვადასხვა ფორმით, ასევე ჟურნალისტებს, ან მედია მფლობელებს, ან ნებისმიერ ბიზნესმენებს, სამოქალაქო აქტივისტებს, რომელთა ნაწილი დღეს ციხეში არის, ან რომელთა მიმართაც დღეს მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, გამოძიება. თუ კი ასეთი კონსოლიდაცია და სოლიდარობა გამოვიდა, მაშინ ძნელი იქნება ხელისუფლებისთვის ეფექტურად განახორციელოს ის გეგმა, რაც აქვს. თუმცა ბუნებრივია მათ გაუჭირდებათ ამაზე ხელის აღება, იმიტომ რომ ისეთ პროცესში შევიდნენ, რომ რეალურად მათ უკან გამოსასვლელი აღარ აქვს. მთელი მათი რესურსი დღეს მიდის საკუთარი ძალაუფლების კონსოლიდირებაზე.
ბატონო ბათუ, აი ამ პროცესებს, რაც ვითარდება იგივე TBC-ის გარშემო, იგივე ტელეკომპანია პირველის გარშემო, თქვენც ხედავთ თუ არა რაიმე კავშირს 20-20-თან, ანუ არჩევნებთან. ბევრჯერ ითქვა მაგალითად ექსპერტების მხრიდან, მედია ექსპერტების მხრიდან, რომ გარკვეულწილად ოცნება ცდილობს მოასუფთავოს მედია ველიც კრიტიკისაგან და სწორედ ამიტომ დაიწყო ეს საქმე, სწორედ ამიტომ გაჩნდა ამ საქმეში უკვე ტელეკომპანიის მფლობელის ოჯახის წევრიც. არა მარტო მედიაველი, ხელისუფლება ცდილობს მოასუფთავოს საერთოდ კრიტიკული ველი ქვეყანაში, ამიტომაც ძალისმიერი მეთოდით სხვადასხვა ფორმებით ცდილობს და ციხეში ყავს დაჭერილი სამოქალაქო აქტივისტები, ასამართლებს დამოუკიდებელ ბიზნესმენს, რომელსაც პოტენციურად შეიძლება ჰქონდეს საშუალება, რომ ალტერნატიული პოლიტიკური პლატფორმა დააფინანსოს. ასევე უტევს ყველა იმ მედია საშუალებას, რომელზეც პირდაპირი კონტროლი არ გააჩნია. ანუ ნებისმიერი გამოვლინება ოპოზიციური აზრით მათ უკვე აშინებთ და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შევდივართ საარჩევნო პერიოდში. ამიტომაც ესე ზემოდან ზუმინგს თუ გავაკეთებთ, ჟარგონი რო ვიხმაროთ და დავხედავთ, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. ამისი პირველი, ასე ვთქვათ, კატალიზატორი იყო 20-20-ის მოვლენები, როდესაც მათ პირდაპირ დაინახეს, რომ შეიძლება უცბად თითქოს და უწყი მათთვის უწყინარმა შემთხვევამ მოახდინოს ოპოზიციური მუხტის კონსოლიდირება. და ამიტომაც ეს რომ აიცილონ მომავალში თავიდან, ცდილობენ რომ ყველა ის პლატფორმა, რომელსაც აი ამ ოპოზიციური აზრის კონსოლიდირებას ხელი შეუწყოს, დაანეიტრალონ. ამიტომაც ეს ყველაფერი ბუნებრივია კავშირშია ერთმანეთთან. ეს არის შემადგენელი ნაწილი მიმდინარე სახელმწიფოს მიტაცების. დიდი მადლობა. რუსული სტილით, რუსული სცენით. დიდი მადლობა ბათუ ქუთელია პასუხობდა დღის ამბების კითხვებს. ტელეკომპანია პირველის გადარჩენის სამოქალაქო ფონდი ინიციატივა შენების მოძრაობის ლიდერს დავით უსუფაშვილს ეკუთვნის. ახლა სწორედ ის იქნება დღის ამბების სტუმარი. ბატონო დავით, მოგესალმებით. ფონდი, რომელზეც დღეს თქვენი საუბრეთ, რატომ თვლით, რომ მისი შექმნის აუცილებლობა დგას დღის წესრიგში? საღამოშიდობის მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიახ, მე განვაცხადე, რომ დღეს მოთქმაგოდების დრო არ არის, არც იმის იმედი და ილუზია უნდა გქონდეს, რომ ხელისუფლება რამეს შეისმენს. ეს ყველაფერი უკვე განვლილი ეტაპებია, საჭირო აქტიური მოქმედებები. კონკრეტულად პირველის გადარჩენის სამოქალაქო ფონდის გამოცხადება, ეს ჩემი მაწმენით უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პრევენციული ღონისძიება, ანუ რაც შეიძლება მეტმა მოქალაქემ და განსაკუთრებით ბიზნეს წრეების წარმომადგენლება, რომლებსაც განსაკუთრებით ერჩის ეს ხელისუფლება. განაცხადონ, რომ თუ საჭიროება ამას მოიტანს, ჩვენ მზად ვართ და მე ერთი ადამიანი მზად ვარ ვიყო ამ ფონდის ერთ-ერთი შემომწირველი იმისთვის, რომ საქართველოში არ ჩაქრეს კიდევ ერთი ტელეარხი. კიდევ ერთი ტელეარხი, რომელზეც შესაძლებელია განსხვავებული აზრის და სიტყვის მოსმენა. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნისთვის, რომ არსებობდნენ მედია საშუალებები, რომლებიც არ არიან სახელმწიფო კონტროლს დაქვემდებარებული და არსებობდნენ ამ ქვეყანაში ბიზნეს წრეები, ადამიანები, რომლებსაც თავიანთი სასურველი მიმართულებით პოლიტიკური პროცესში შეუძლიათ გარკვეული ფინანსური სახსრების გაღება. ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილის ამოცანა არის ძალიან მარტივი და მარტივად გასაშიფრი. ივანიშვილმა გითხრა წელიწადნახევრის რომ ძალიან ცუდადაა საქმეები და ბრუნდები პოლიტიკაში რათა გამოვასწორო საქმეებიო, მან საქმეები ვერ გამოვასწორა ვერც საკუთარ პარტიაში და ვერც მთავრობაში და ახლა გადავიდა ოპონენტებისთვის საარსებო არეალის შეზღუდვისკენ. რა არის ეს საარსებო არეალი? ესაა მედია, სადაც შესაძლებელია ქართული ოცნების PR სამსახურის მითითებების გარეშე ახალი ამბებში ინფორმაციის გაშვება, პოლიტიკურ თოქ-შოუებში განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების მოწვევა, ანუ მედია და მეორე, ესაა ფინანსური საშუალებები, რომლის სრული მონოპოლირება და მონოპოლიზაცია და კონტროლი სურს ხელისუფლებას. დღეს ვიმყოფებით ამ პროცესში და ამ პროცესზე აქტიური ქმედითი ნაბიჯი იქნებოდა ჩვენი მხრიდან, ბევრი მოქალაქის მხრიდან, სწორედ ამის გამოცხადება, რომ ჩვენ მზად ვართ ასეთი ფონდის შექმნისთვის. რათა ხელისუფლებას ჰქონდეს ძალიან ნათლად დანახული მომავალი, რომ ის წერეთელს და სხვას თუ კიდევ რამე 12 და 17 და 24 წლის წინანდელ საქმეებს ამოუქეკავს, ამითი ტელევიზიების გაჩერებას ვერ შეძლებს ერთი და მეორე, ერთი წერეთლის და ერთი ხაზარაძის ადგილზე გამოჩნდება 7 და 17 წერეთელი და ხაზარაძე, რომელიც განაცხადებს, რომ ის საქართველოს მოქალაქეა
და მას აქვს სურვილი და თავისუფალი სიტყვის მხარდასაჭერად გაიღოს თანხები. ჩვენ თუ ეს სამოქალაქო აქტივობა არ ვანახეთ, თუ თვითონმა ჩვენ მოქალაქეებმა და ბიზნესწრეებმა აი ეს ძალიან მარტივი ნაბიჯი არ გადავდგით, თუ ჩვენ ვერ გავაჩერებთ ხელისუფლებას, რომელიც დაქანებულია, დაცურებულია უსკრულისკენ და აქეთ მიაქანებს ქვეყანას. ამიტომ ამ ფონდის არსი და აზრი არის პირველ რიგში პოლიტიკური განაცხადი საზოგადოების და მოქალაქეების მხრიდან და არა იმდენად ამ წუთში ფინანსური საჭიროები, რაც ტელე-პირველს შეიძლება კონდეს დღეს ან ხვალ, მაგრამ გაცხადება იმისი, რომ აი ამ გზებით და საშუალებებით ვერ წავაქცევთ, ვერ გავანეიტრალებთ ვერც მედიას და ვერც იმ ადამიანებს, რომელსაც შეიძლება ხვალ გაუჩნდეთ სურვილი რომელიმე პოლიტიკურ ძალას დაუკავშირდეს. ბატონო დავით, ტელე-პირველის გარშემო განვითარებულ მოვლენებს ხშირად განიხილავენ 20-20-ის კონტექსტში. თქვენ პირადად თუ ხედავთ ამ ტიპის ბმას ამ ორ პროცესს შორის? მე აი ახლა რაც ვისაუბრე, სწორედ მაგ კონტექსტში ვისაუბრე და სწორედ იმაზე ვისაუბრე, რომ წინა საარჩევნოდ ხელისუფლება, რომელმაც დაინახა, რომ მმართველ პარტიას თავმოსაწონებელი აღარაფერი აქვს საზოგადოებისთვის და ივანიშვილმა წელიწად ნახევარში ვერაფერი ვერ შეძლო, რომ ახალი და უკეთესი შემოეთავაზებინა, ამიტომ გადავიდა ოპონენტებისთვის სწორედ საარჩევნო ველის შესუსტებაზე, მედია გარემოს მიმართულებით და ბიზნესწრეების მიმართულებით. კონკრეტულად ტელე-პირველს რაც შეეხება, აქაც უკვე კომედიებამდე მიდის საქმე, იმიტომ რომ ერთი წელია გამოძიება მიდის და აგერ გუშინ ჩაამატეს რამოდენიმე ადგილზე სიტყვა წერეთელი ხაზარაძისთვის წარდგენილ ბრალში. ამ ერთი წლის განმავლობაში ვერ დაინახეს, თუ კი რამე იყო ჩადენილი წერეთლის მიმერ. რატომ დღეს და რატომ ახლა და რატო ასე ბრალში ჩამატებული დღეს დაიბარეს ხაზარაძე, რომ აი ორი კვირის წინ რაც დოკუმენტის გაჩვენეთ, იქ დაგვავიწყდა წერეთლის ჩაწერა და ახლა ჩავწერეთო. და ერთი წელია საქმე ძიებაში. ახლა როგორ შეიძლება ამის დაჯერება? რა მოხდა სინამდვილეში? სინამდვილეში მოხდა სხვა რამ. პროკურატურაში როგორც იცით, ჯერ დაიბარეს ვაჟი წერე, შვილი წერეთელი ვახტანგი და როგორც ჩანს, მასთან ვერ მიაღწიეს იმ ტიპის ურთიერთგაგებას, რასაც ელოდნენ. და თუ ვერ მივახციე თუ აგერ მაშინ ხაზარაძისთვის წარდგენილ ბრალში ჩავწერთ მამაშენის გვარ წერეთელსაც. აი აქამდე დასული პროკურატურა და ხელისუფლება, ეს რა თქმა უნდა სახიფათო ხელისუფლებაა უკვე, მაგრამ ეს ჩვენ დიდი ხანია ვიცით, ამან არ უნდა გამოგვიყვანოს, ასე ვთქვათ, წონასწორობიდან, საჭიროა ქვეყნის უკეთესად მართვის შემძლე პოლიტიკური გუნდის და ძალის შექმნა. ეს არის საჭირო და აი ამ ჩხლეტებით და ამ რაღაცა მცდელობებით არ უნდა აგვირიონ გეგმა და სწორი მიმართულებით ცვლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტელე-პირველმა გააგრძელოს ფუნქციონირება და სხვა ტელევიზიებმაც, მათ შორის რუსთავის კოლექტივმა. რუსთავის კოლექტივი თუ გაიაზრებს იმასაც, რომ 2004 წლიდან მათ ჯერ სააკაშვილი ანგრევდა და დღეს ახლა ხალხის ხელით უკვე სხვა პროცესები განვითარდა და მართლა დამოუკიდებელი და მართლა ის მწვავე ტელევიზია, რომელიც გვახსოვს ჩვენ რუსთავის სახით 2004 წლამდე ზოგადად და 2004 წლის შემდეგ სანახევროდ, აი ესაა საჭირო და ამის შესანარჩუნებლად საჭიროა მოქალაქეების აქტივობა და ბიზნესმენები და სხვა ადამიანები, რომელსაც მეტი შეუძლიათ ამ პროცესში მეტის დახმარება, დღესვე უნდა გამოვიღოთ ამისთვის ხმა. ნუ დაველოდებით იმ მომენტს, როდესაც ხაზარაძესავით ვინმე სადღაც დაგვიძახებს. ბატონო დავით, გამუდმებით საუბრობენ, რომ მედიასთან ამ ტიპის ბრძოლა ხელისუფლების გამარჯვებით არ სრულდება. როგორ ფიქრობთ, აი ამ ტიპის გაკვეთილს რატომ ვერ სწავლობს მოქმედი? რა მოლოდინი აქვთ და ხომ არ ფიქრობენ მაგალითად თქვენი აზრით ისინი, რომ ისინი იქნებიან გამონაკლისები და რაღაც ტიპის გამარჯვებას მიაღწევენ ამ ბრძოლაში? ხო, ამ მარტივ ჭეშმარიტებებს ხელისუფლებები ვერ სწავლობენ, რატომ იცით? ისევ იმიტომ, ხელისუფლება რყნის, აბსოლუტური ხელისუფლება აბსოლუტურად რყნის და აბსოლუტურად აშტერებს ადამიანებს. და რაღაც სხვა სამყაროში გადადიან, ემიჯნებიან რეალობას, ძალიან მარტივ ჭეშმარიტებებს ვეღარ აღიქვამენ და სხვა შორის ეს არ არის ქართული ფენომენი. ეს არის ძალაუფლების ფენომენი. სხვა ერებშიც ასე ხდება და მომხდარა, სხვა ეპოქებშიც ასე ხდებოდა და მომხდარა, ეს არის ძალაუფლების თვისება და თავისებურება და ამიტომაა საჭირო დემოკრატია, ამიტომაა საჭირო თავისუფალი მედია, თავისუფალი სასამართლო, დამოუკიდებელი პროკურატურა. ეხლა ვინმე სჯერა, რომ ჩვენი დამოუკიდებელი პროკურატურის ვაჟკაცური ნაბიჯები გადაიდგა დამნაშავეებასთან ბრძოლას მიმართულებით და ამიტომ იპოვეს ხაზარაძესთან პრობლემები, ან ახლა წერეთელი ჩაამატეს ბრალში. ეს სჯერა ვინმეს?
და ზუსტად რომ არ მოხდეს ასეთი რაღაცეები, ამიტომ არის საჭირო იმ სასამართლოს, პროკურატურის, მედიის, თვითმმართველობის, ხელისუფლების დანაწილების დემოკრატიული, ევროპული, კონსტიტუციური სისტემის შექმნა. ამისკენ იმიტომ მივდივართ ამ ევროპული სახელმწიფოებრებისკენ, რომ ეს თემები მოგვარდეს სისტემურად. იმიტომ რომ აქ ადამიანების კეთილგონიერების და მათი სიბრძნის იმედზე არ შეიძლება ყოფნა, როდესაც საქმე გვაქვს საძალაუფლებო საკითხებთან. აი კიდევ ერთი მაგალითი, მორიგი მაგალითი, რომ აბსოლუტურმა ძალაუფლებამ მიიყვანა ადამიანები არა მხოლოდ ზოგადად შეცდომებამდე სხვადასხვა მიმართულებით, არამედ საკუთარი როლის და საკუთარი ქმედებების ამ დონის გაუაზრებლობამდეც. მე რამდენად, საქართველოში არ ვიცი 30 წლის განმავლობაში უკვე მე-4, მე-5, მე-6 და ეს რომ აღარ განმეორდეს, ამიტომ გვჭირდება ჩვენ პრინციპულად და თვისობრივად ახალი პოლიტიკური პროცესი ამ ქვეყანაში. დღეს ჩვენ ვართ ცივი სამოქალაქო ომის პირობებში. ცივი სამოქალაქო ომის პირობებში ქვეყანა ვერ განვითარდება. საჭიროა კონკურენტულ რეჟიმში გადაყვანა ამ ყველაფრის. ამისთვის რა არის აუცილებელი? რომ ვიღაცა ერთს კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც 4 წლით ამდო ხელისუფლება მოსახლეობამ, სამუდამოდ არ ჩაიდოს ჯიბეში პროკურატურა, სასამართლო, მედიები და ამით არ დაიწყოს ხმალაობა. იხმალაოს თავისი აზრებით, გეგმებით, გაკეთებული საქმეებით და სამომავლო პროგრამებით. დიდი მადლობა. ეს მიღწევადი ამოცანაა. ეხლა რასაც ვლაპარაკობ, ეს არ არის რაღაცა წარმოუდგენელი თემები, ამას მიაღწიებს სოფლიოში, თავის 150-მა სახელმწიფომ და რატო არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ 151. ამ ეს უნდა დავისახოთ ამოცანად უახლოეს არჩევნებზე. დიდი მადლობა. დავით უსუფაშვილი, შენების მოძრაობის ლიდერი, პასუხობდა დღის ამბების კითხვებს. რუსთავიორში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე დღეს ლიტერატურული შაბათის წამყვანება კომპანია დატოვეს. მათ შორის არის მწერალი ლაშა ბუღაძეც, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ბატონო ლაშა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რატომ მიიღეთ თქვენს მეგობრებთან ერთად ამ ტიპის გადაწყვეტილება, რომ სხვა თანამშრომლების მსგავსად თქვენს დაგეტოვებინათ დღეს რუსთავიორი? დიახ, უპირველეს კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა, ღამე მშვიდობისა უпростоრეთ უკვე. ხო, მე მგონი ეს ლოგიკურიც იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად სულ მცირე უხერხული იქნებოდა ჩემგან და ჩემი კოლეგებისგან იმ სივრცეში დარჩენა, სადაც საიდანაც საინფორმაციო კუთხით აღარ გაისმება კრიტიკული და ხელისუფლებისათვის არაკომფორტული თავისუფალი სიტყვა, ანუ კრიტიკული პოზიცია. იმ პირობებში, როდესაც არსებობს რაღაცა გაუდაბნოება მოხდა ტელესივრცის ხელისუფლების სასარგებლოდ, ანუ ჩვენ გვაქვს ანტისახელმწიფოებრივი მაუწყებელი, სადაც მილიონები იხარჯება და რა გვესმის იქიდან, ვინ უყურებს საერთოდ ამ ტელევიზიას, ჩვენ გვაქვს ეს რაღაცა პროპაგანდისტული მანქანა იმედი და ჩვენ გვაქვს მაესტრო, რომელიც აღარც გვაქვს საერთოდ. რუსთავიორიც ასე ვთქვათ მოგუდვა ხდება ამ კუთხით, ანუ ბრაზობენ სარკეზე, ანუ ბრაზობენ იმ რეალობაზე, რომელსაც ასახავს თავისუფალი მედია და ახლა დღევანდელი თუნდაც მაგალითი შეტევა თქვენს ტელევიზიაზე, რომელიც რეალურად ერთ-ერთი მცირეთადგანია, რომელიც დაგვრჩა ჩვენ საზოგადოებას როგორც თავისუფალი სივრცე, საიდანაც ისმის რეალური, არა მაინდა-მაინც აკლიატებულად კრიტიკული, არამედ რეალური სურათი იმისა, რაც ხდება საქართველოში. ამ ხალხს წარმოუდგენია, რომ ეს კრიტიკულობა აი რაღაცა ჩაციკრულობა. არა, უბრალოდ საქართველო არის პრობლემური ქვეყანა, სადაც არის უამრავი პრობლემა დაწყებული სიღარებით, დასრულებული ბორდერიზაციით, უსაფრთხოებით, სასამართლოს, უსამართლობებით უпростоრად და აი ამას უნდა ასახავდეს, ხომ? მედი ამისათვის არის საჭირო მედია, რომ ჩვენ გავიგოთ რა ხდება ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, სადაც ამდენი პრობლემაა. ხელისუფლებას კი საერთოდ ავტოკრატიას ეს ახასიათებს, მოგეხსენებათ, რომ ისე უნდა სინამდვილე რომ წარმოაჩინოს, როგორც ის ხედავს ამ სინამდვილეს და რეალობას. ანუ კონკრეტული ეს ოლიგარქი იქნება თუ ავტოკრატი იქნება თუ ამის ჰიბრიდი, მისი სურვილია რომ აი დამანახეთ ის სინამდვილე, რომელიც მინდა რომ დავინახოთ. გახსოვთ ვარლამ არავიძეც კი ისეთ სიმპტომატურ და აქტუალურ დღევანდელი რეალობისთვის ფილმში მონანიებაში ამბობს, რომ ჩვენი მიზანია რომ დიდი სინამდვილე შევქმნათ. ანუ ის სინამდვილე, რომელიც ობიექტურად არ არსებობს, მაგრამ რომელიც უნდა რომ სისტემას რომლითაც ფუნქციონირებს სისტემა. აი ეს ამბავია ხო ყოველგვარი პათეტიკის გარეშე. ანუ ჩვენ არ გვინდა ახლა იმ სივრცეში დარჩენა და ციგნებზე საუბარი არაადეკვატური იქნება. ახლა სტენდალზე და მიხეილ ჯავახიშვილზე თუნდაც საუბარი იქ სადაც კრიტიკული ჟურნალისტები
მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა შეიძლება მოწონდეს და არ მოწონდეს, ფაქტია, ისინი კრიტიკულები არიან და ფაქტი არის ის, რომ დამოუკიდებას საქართველოს და დემოკრატიულ განვითარებას ქვეყნისას ეს საჭიროება კრიტიკული პოზიცია ჟურნალისტიკისა და მედიის. ეს ჩვენი მონაპოვარია, მეგობრებო დამოუკიდებლობა. ხელისუფლების მურიგ სამიზნედ ტევე პირველი არაერთხელ დასახელდა, დღეს პროკურატურამ ბრალი წარუდგინა ჩვენი კომპანიის დამფუძნებლის მამას. თქვენ არ ხართ იურისტი და პოლიტიკოსი, მაგრამ აი თქვენი გადმოსახედიდან თქვენ პირადად როგორ ხედავთ ამ პროცესს? ეს არის რასაკვირველია, ბანალურია ძალიან, თავისთავად ცხადია, ასევე არის რაღაცა არ ვიცი უკვე რაღაცა ეთქობა ასტროლოგებმა ურჩიეს ამ ჩვენ ასე ვთქვათ ავტოკრატული გარკვს, რომ რაღაცა ეთქობა ყველაფერი უნდა მოასწროს ამ აგვისტოში, რა კი როგორც ჩანს მიიჩნევენ, რომ აგვისტო ისეთი დუნეთვე არის, ადამიანები ან რაღაცა ინერტულები არიან, გულგრილები არიან და ამიტომ რაღაცა მოსწრებაზეა, როგორც ჩანს ეს ხალხი და ეს სისტემა მოსწრებაზეა ყველაფრის. მოდი ახლა შევუტიოთ ბარემტევე პირველს, აგერ შევუტიოთ ბიზნესმენებს, რომელთაც ამბიცია აქვთ, რომ პოლიტიკაში ასე ვთქვათ რეალიზდნენ და გააგზავნონ თავიანთი მოღვაწეობა, აგერ რუსთავიორს შევხედავთ, რაც ხდება და რა სანდოობაზე გვაქვს ლაპარაკი, ამიტომ აქაც არის მორიგი შეტევა, რომ აღარ ისმოდეს კრიტიკული აზრი, არა კონიუნქტურული აზრი და მე მიკვირს მართლა გითხრათ საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი არ არის მნიშვნელოვანი და რომ აი ძალიანაც კარგი ვიღაცას უხარია შეიძლება რუსთავიორზე გეგონება რაღაცა ამის შემდეგ რაც რუსთავიორი გაქრება რაღაცა ელდორადოდ გადაიქცევა, ასე ვთქვათ რაღაცა утоპიურ სამოთხედ გადაიქცევა საქართველოს და ყველა პრობლემა გადაწყდება, ვერთუჩებო პრობლემა არ წყდება, ასე თუკი ჩვენ არ გავიგებთ ამბავს, ამით არაფერი არ შეიძლება. ის ამბავი მაინც დარჩება პრობლემატურად. ამიტომ მიკვირს ამ ადამიანების, რომლებიც რაღაცა ფიქრობენ, რომ რაღაცა სულ სხვა რაღაცეებზე ხარჯავენ ენერგიას და რაღაცა სხვა რაღაცეებზე იშლიან ნერვებს და რაც ინამდვილეში გასაბრაზებელია და რაზეც რეაქცია არის მისაცები და არ არის აუცილებელი, რომ მართლაც ერთმანეთს ყველას უყვარდეს და ყველასმანეთის სიმპათიით იყოს განწყობილი, მაგრამ არსებობს რაღაცა მთავარი ღერძი, რომ საქართველოს უნდა იყოს დემოკრატიული ქვეყანა, რომ უნდა კონდეს პროდასალური განვითარების საშუალება, რომ უნდა იყოს ეკონომიკური და პოლიტიკური სტაბილურობა, რომ უნდა იყოს სამართლიანობა. აქაც ეს ხალხი ყოველდღიურ ქუჩაში დგას. რის გამო დგას? ხომ პირველ ყოვლისა მეც მოვედი იმიტომ დღესაც, რომ მე მინდა რომ პასუხი აგონ ადამიანებმა, რომელთა დააბრალეს 20 ივნისის მშვიდობიანი დემონსტრანტები. ბავშვები და რომელთა დილამდე ზდიეს და ნადირობდნენ ამ ხალხს, ქუჩა-ქუჩა დასდევდნენ. ამაზე ხო არავის პასუხი არ უნდია. ეს დაგვავიწყდა, ეს აღარ არის აქტუალური. მაკო გომურს თვალი აღუდგა. ყოველგვარი რიტორიკის გარეშე ვსვამ ამ შეკითხვას. ვიღაცამ პასუხი არ უნდა აგოს აი ამ დაღვრილსისზე, მაშინ რა ცივილიზებულ საზოგადოებაზე ვლაპარაკობ და რა მორალზე ვლაპარაკობ, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუკი ჩვენ გვეჩვენება, რომ ეს გუშინ მოხდა და აღარ გვეხება და რაკი ჩვენ არ გვეხება, ამიტომაც აღარ არის აქტუალური, მაშინ არ არის მომავალი ამ საზოგადოებას და არ ჩვენ პირადად არ გვაქვს. არც ამ ქვეყანაში და საერთოდ რაზნეობაზე ვლაპარაკობ ყოველგვარი მორალიზმის გარეშე ვამბობ ამაზე. ამიტომ სინამდვილეში ეს არის შეტევა სიამოვნებაში ეს არის შეტევა სწორედ აი ამ საზოგადოებრივ ღირებულებებს, იმიტომ რომ საზოგადოება დგას მორალისა და სამართლიანობის პრინციპზე, ხო? აი მორალისა და სამართლიანობის პრინციპის თვალსაჩინო ჩვენ გვაქვს რაღაცა ის საშინელი, ასე ვთქვათ, შეთქმულება ამ ხელისუფლების მხრიდან. ტევე პირველზე აი ეს თავდასხმა ამის მანიშნებელია, რუსთავიორისადმი დამოკიდებულება ამის მანიშნებელია და საერთოდ თავისუფალი და განსხვავებულად მოაზროვნე და კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანების და მოქალაქეების მიმართ, რომელიც საერთოდ ახასიათებდათ საქართველოში ხელისუფლებებს სხვადასხვა ფორმით, დღესაც ამ ხელისუფლების მახასიათებელია. ეს არის დიდი პრობლემა. წერალი ლაშა ბუღაძე პასუხობდა დღის ამბების კითხვებს. წერილი ტევე პირველის ტრენდის ცვლილების მოთხოვნით კიბერთავდასხმა ტელევიზიის მფლობელზე ფარული მიყურადება და ოჯახის წევრისათვის ბრალის წარდგენა. ასეთია იმ ხმაურიანი მოვლენების ჩამონათვალი, რომლებიც ჩვენს ტელევიზიას უკავშირდება. მათ უკან ოპოზიცია მართლ გუნდს ხედავს, მიზეზი კი მათი შეფასებით კრიტიკული მედიის გაქრობა. უნდათ ჩემი ოჯახის წევრზე, მამაზე და მამა ავადასტურე, უნდათ სისხლის სამართლის საქმის აღძრა და ამით ჩემი აზრით მე შეეცდებიან ჩემზე პირადად манипуლირებას. ეს განცხადება ტევე პირველის დამფუძნებელმა 8 აგვისტოს საქალაქო სასამართლოში გააკეთა. მაშინ ვადო წერეთელმა პირდაპირ თქვა, რომ მამამისის ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრით მასზე манипуლირება შეეცდებოდნენ.
TBC ბანკის საქმიდან პროსახელისუფლებო ტრენდზე გადასვლა. რატომ არის დაკავშირებული ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე დამოუკიდებელ ტელევიზიასთან? საქმეს, რომლის ფაგრებშიც ვატო წერეთელი გამოიკითხა, არც დაზარალებული ყავს და არც მომჩივანი. შესაბამისად, საფუძვლიანია ეჭვები, რომ საქმე პოლიტიკურადაა მოტივირებული და დამოუკიდებელი მედიის გაჩუმებას ემსახურება. ტელევიზია არის დამოუკიდებელი, ყოველთვის რჩება გავლენების მიღმა და მოვლენების შუაგულში, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ველოდებით, რომ იქნება შემოტევები. მოთხოვნის მიუხედავად შალვა თადუმაძის უწყებამ 11 წლის წინ განხორციელებული ტრანზაქციის საქმეზე ვატო წერეთელი მხოლოდ მაშინ გამოკითხა, როდესაც საქმის მთავარ ფიგურანტებს ბრალი წარედგინათ და გირაოდ შეეფარდათ. ვატო წერეთლის გამოკითხვაზე დაბარება ჟურნალისტმა ინგა გრიგოლიამ ტელევიზიის წართმების მცდელობად შეაფასა. მან თქვა, რომ არხის სარედაქციო პოლიტიკის შესაძლებლად ხელისუფლებამ მფლობელის ოჯახის წევრებზე ზეწოლას მოახდეს. იქნება ძალიან დიდი ზეწოლის მცდელობა, ჩემი აზრით, სწორედ ოჯახის წევრიდან გამომდინარე და მე ასე ვარაუდობ, რომ ეს ალბათ იქნება მცდელობა, რომ ბრალი წაუყენონ ავტოწერეთელს და მე ამით ხო რაღაცა თუ რაღაცას არ მოიმოქმედებს და ამითი რაღაცა ზეწოლის მცდელობა ქონდეთ ტელევიზიის დამფუძნებაზე, რომელიც არის მისი შვილი ოჯახის წევრი. ფარული მიყურებდება როგორც კომპანიის, ჟურნალისტების და სარედაქციო პოლიტიკის გაკონტროლების მცდელობა. ხელისუფლება რომ ტელეკომპანია პირველით დაინტერესებული ამას ხაზარაძე ჯაფარიძის ადვოკატის სკანდალური განცხადებაც ადასტურებს. ზვიად კორძაძე 26 ივლისს განაცხადა, რომ პროკურატურა 20-მდე პირის სატელეფონო საუბრებს უსმენდა, მათ შორის ვატო წერეთლის, რომელიც TV პირველის მფლობელია. მაშინ წერეთელმა თქვა, რომ საგამოძიებო უწყება ვითომ ფულის გათეთრების საქმით რეალურად ტელევიზიის გეგმებს არკვევდა. ორი ტომი არის მოსმენები, მათ შორის ბადრის მამუკას, ბატონი ავტოწერეთლის, მისი შვილი ჩვენი დამფუძნებელია პარალელურად საინტერესოა რა პერიოდი. თვითონ ბატონი ავტოს მოსმენაც ხდებოდა, ბატონი ვატოს მოსმენაც ხდებოდა, შეგიძლიათ ეს დადასტურებულად გითხრათ, აი რა ეპიზოდებში ხდება მოსმენა. ეს არის ბრავო, თურმე ტელევიზიის მფლობელს უსმედით 6 თვე ფარულად. ახლა გასაგებია ამ ვითომ ფულის გათეთრების საქმით რამდენი რამის გაპროვებას სადეთ. ანუ უსმედით ჩემს და ინგა გრიგოლიას, ნინო ჟიჟილაშვილის, დიანა ტრაპაიძის, ვახო სანაიას, გიორგი ისაკაძის, თამარ ჩიხლაძის საუბრებს. ვითომ ფულის გათეთრების საქმით არკვევდით ტელევიზიის გეგმებს, პოლიტიკას, ანუ დადასტურდა, რომ პრაქტიკულად ფარულად უსმედით იმ ტელევიზიის ყველა თანამშრომლს, რომელსაც თქვენ ვერ აკონტროლებთ. თქვენ წერილი გინდა თუსიხარო. ხელისუფლება რომ პროკურატურის დახმარებით TV პირველის გაჩუმებასაც ცდილობს, ამას ის წერილიც ადასტურებს, რომელიც მამუკა ხაზარაძის მტკიცებით მას გიორგი გახარიამ გაუგზავნა. სკანდალური წერილის პირველი პუნქტი ტელევიზიას ეხებოდა, სადაც ნათქვამი იყო, რომ TV პირველი საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურამდე იმედის ტრენდზე და საგანგებო რეჟიმზე უნდა გადასულიყო. მეორე ტურის წინ მე ვიღებ წერილს ერთ-ერთი ძალიან მაღალ ჩინოსნისაგან, რომელშიც პირდაპირ მუქარით გვეუბნება, რომ ისინი ჩვენ რეპუტაციას დაანგრევენ ადგილზე და საერთაშორისო ასპარეზზე. ეს წერილი მე მაქვს. მე ძალიან გამიკვირდა, რომ ესეთი წერილი დაწერეს და სიტყვიერად არ გვითხრეს ეს ყველაფერი. ეს იყო ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა. პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მოპოვების მე წერილებს არ ვწერ. მე სათქმელს პირდაპირ ვეუბნები და პირში ყველას. ყავს თუ არა TV პირველი ხელისუფლება სამიზნეში. ქართული ოცნება ყველა ბრალდებას უარყოფს მეტიც, მართლ პარტიაში ფიქრობენ, რომ პოლიტიკური ნიშნით მიდგომაზე აპელირება ტრენდად იქცა. მოვლენათა ჯაჭვი კი ამყარებს ეჭვებს, რომ TV პირველი ქართულ ოცნებას დისკომფორტს უქმნის. მამუკა ხაზარაძე ავთანდილ წერეთლისათვის ბრალის წარდგენას დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლად აფასებს. თადუმაძის უწყების დატოვების შემდეგ TBC ბანკის დამფუძნებელმა თქვა, რომ ტელეკომპანია პირველი მთელ საქართველოს ეკუთვნის. TV პირველს ხაზარაძე დემოკრატიის მონოპოვარს უწოდებს. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე პროკურატურის მიერ მათ სისხლის სამართლებრივ დევნას აბსურდულ ცილისწამებად აფასებენ. TBC ბანკის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ პროკურატურის დატოვების შემდეგ თქვა, რომ სადაა წავიდეს ციხეში, რადგან მათ არაფრის არ ეშინიათ. ბადრი ჯაფარიძის თქმით კი პროკურატურა როგორც სახელმწიფო ინსტიტუცია განადგურებულია, რომელიც მხოლოდ რეჟიმისათვის არასასურველი ადამიანების დამსჯელ აპარატად არის ქცეული. ნინო ელიკაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში ამ კომენტარების უფრო ვრცელი შინაარსით.
ლუკა, საკმაოდ ვრცელი განცხადება გააკეთა მედიასთან მამუკა ხაზარაძემ, რაც მან დატოვა პროკურატურის შენობა. პირველ რიგში მან ისაუბრა ავთანდი წერეთლის მიმართ წარდგენილ ბრალდებაზე. მან თქვა, რომ ეს ბრალდება მიმანიშნებელია იმაზე, რომ დღეს პირდაპირ უტევენ ავთანდი წერეთელს, მისთვის გაუგებარია წარდგენილი ბრალდება, ვინაიდან ხაზარაძის განმარტებით რაიმე კავშირი წერეთელს იმ კომპანიებთან, საიდანაც ფული ისესხეს, როგორც ხაზარაძე განმარტავს, რაიმე კავშირი წერეთელს არ ჰქონია. მისთვის გაუგებარია წარდგენილი ბრალდება და ამბობს, რომ ეს არის შეტევა დამოუკიდებელ და კრიტიკულ მედია საშუალებაზე ტელეკომპანია პირველზე. ამასთან ის ამბობს, რომ თავად და მთელი საქართველო არ მისცემს საშუალებას ხელისუფლებას, რომ ჩაახშოს ტელეკომპანია პირველი ან რაიმე გავლენა მოახდინოს მასზე. მამუკა ხაზარაძემ ასევე ისაუბრა ანაკლის პროექტზე. მან თქვა, რომ საზოგადოება მალე გაიგებს იმ დინების შესახებ, რომელიც სამთავრობო უწყებებში ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონის მიხედვით ეწინააღმდეგება ანაკლის პროექტის მშენებლობას. მან ასევე კიდევ ერთხელ დაანონსა ახალი პოლიტიკური მოძრაობის შექმნა და თქვა, რომ ეს მოძრაობა დაფუძნდება სექტემბერში და აქვე ქართული ოცნების ზოგიერთ წარმომადგენელს კითხვით მიმართა, მოსწონთ თუ არა ის მართლმსაჯულება, რაც დღეს საქართველოშია და არის თუ არა ეს ის, რაც მათ უცხოეთში განათლების მიღებისას ისწავლეს. მთელი ჩემი ცხოვრების, ჩემი და ბადრის ცხოვრების, ბიზნეს მოღვაწეობის განმავლობაში არასდროს არ დაგვირღვევია კანონი, არ მოგვიტყუებია ბიუჯეტი, არ მოგვიტყუებია ჩვენი პარტნიორები, ადგილობრივი თუ საერთაშორისო პარტნიორები და შემიძლია ღმერთის და ხალხის წინაშე განვაცხადო, რომ ისევ როგორც ამ საქმეში მთელი ჩვენი მოღვაწეობის განმავლობაში ვართ პირნათელნი. ამას იმიტომ ვამბობ, რომ მზათა ვარ დღესვე წავიდე ციხეში, ვიმეს არ ეგონოს, რომ ამის მეშინი ან ჩვენ გვეშინია რამის, ან ხადაღის დადების გუშინ რაც გააკეთეს სამარცხვინოთ, ან ნებისმიერი ქმედების. მე მინდა მივმართო ოცნების აი იმ ნაწილს ახალგაზრდა წევრების ნაწილს, რომელმაც თავისი განათლება უცხოეთში მიიღო, დახარჯა 4 წელი, შეიძლება მეტიც, დემოკრატიის, მართლმსაჯულების და კონდათ სურვილი, რომ ესე ვთქვათ, თავის ქვეყანაში მსგავსი სიტუაცია შეექმნათ. მე მინდა მათ ვკითხო, ეს არის ის განათლება, ეს სახელმწიფო ნახეთ თქვენ იმ ქვეყნებში და ამ ცოდნით დაბრუნდით, გაჩვენებულები რო ხართ. ესეთი მართლმსაჯულება მოგწონთ თქვენ, რაც ეხლა დღეს ხდება, შერჩევითი სამართალი. მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ. არის საკითხები, რომელსაც გავახმოვანებთ და საზოგადოებას ეცოდინება ის დინებები, რომელიც პირდაპირ სამთავრობო უწყებებში, ეს ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონის სახით, რუსული გავლენის სახით ეწინააღმდეგება ამ ჩვენთვის, ქართველებისთვის და საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს პროექტს. ანაკლი არ არის ღმერთწყოვანი პორტი. ეს არის ჩვენი ქვეყნის შემოტრიალება ერთხელ და სამუდამოდ ევროპისკენ. არის უსაფრთხოების და ჩვენი ეკონომიკური წინსვლის გარანტია. ამიტომ პირდაპირ მოუწოდებ იმ ხალხს, ჩამალულებს რუსული პაგონების ქვემოთ, მოუწოდებ მათ, რომ არაფერი არ გამოგივათ. ანაკლიას ავაშენებთ, თავისუფალი მედია. დღევანდელი ბრალი წაყენებული ჩვენ მეგობარზე, ავთო წერეთელზე. არის პირდაპირ ზეწოლა. ავთო წერეთელს აქვე განმარტავ. არ აქვს არანაირი წილი იმ კომპანიებში, რომელთანაც ჩვენ ფული ვისესხეთ და გაუგებარია მისი ჩართვა ბრალდებულის ესე ვთქვათ სტატუსი და როლით, გაუგებარია აბსოლუტურად. იგი არის დირექტორი იყო ამ კომპანიების, არც მეწილე და მონაწილე ამ კომპანიის, ანუ საქმე გვაქვს პირდაპირ ავთო წერეთელზე ზეწოლაზე, იმიტომ რომ მან თავის ოჯახის წევრებზე ვითომ და გავლენა მოახდინოს, რომ ერთადერთი ან ძალიან მცირე დარჩენილი თავისუფალი მედიისგან ისევ მივიღოთ რაღაცა გაუგებარი რამ. მე გეუბნებით, ტევე პირველი არ არის წერეთლების ოჯახის უკვე დიდი ხანია. ეს არის მთელი საქართველოსი, ეს არის დემოკრატიის მონაპოვარი, ეს არის თავისუფალი სიტყვა და სადაც თავისუფალი სიტყვა შეიზღუდება, ჩვენ და მთელი საზოგადოება დავიცავთ იმას ყველანაირი მეთოდებით. იმიტომ რომ დღეს უკვე აღარ არის ლაპარაკი, ეს მთელი სცენარი უკვე გაშიფრულია. 24 ივნისს ლონდონში იყო ჩვენი აქციონერთა კრება. სანამ 24 ივნისი მოხდებოდა, ჩვენი ინიციატივით, ჩემი და ბადრის ინიციატივით გადავეცით
საერთაშორისო ძალიან რეპუტაციულ კომპანიებს, ჩვენი პერსონალური ანგარიშები, ჩვენი სერვერები, ჩვენი კომპიუტერები, რომ ცივილურ სამყაროში, იქ სადაც სამართალი სამართალია, იქ სადაც მარცხაჯულება, რომ შეემოწმებინათ დეტალურად ბოლო 15 წლის, ვიმეორებ, ბოლო 15 წლის ყველაფერი ჩვენი პერსონალური და არაპერსონალური ინფორმაცია. შედეგად დაიდო დასკვნა, რომლის შედეგადაც ჩვენმა აქციონერებმა 98% აგვირჩიეს თავიდან და გვითხრეს რომ გავაგრძელოთ იმ თანხების მართვა, რომელი თანხებიც არის მათი TBC ბანკში, 20 მილიარდია საუბარი. და ამის შემდგომ სამარცხვინოდ პროკურატურა ისე ვიწყებს, იმიტომ რომ შოკში ჩავარდნენ, იმიტომ როგორ შეიძლება ადამიანები, ვინც ფულს განდობს, ინსტიტუტები, 105 საერთაშორისო ბანკი და ფონდი დეტალური სასამართლო ექსპერტიზა ჩატარდა, ხალხო, სასამართლო ექსპერტიზა ჩატარდა. ვართ სამდე მართლები, სანამ ჩვენი აქციონერები და პარტნიორები არ დარწმუნდნენ, რომ სუფთები ვართ და არაფერი იქ ესე თქვა, ერთი ხინჯიც კი არ არის. ბოლო 15 წელზეა საუბარი, მეგობრებო. ბოლო 15 წელზე. ამიტომ აი მხოლოდ ამის მერე გამოვაცხადეთ მოძრაობის და პარტიის დაფუძნება. ვაგრძელებთ ბრძოლას მოძრაობის და პარტიის დაფუძნების ესე თქვა მიმართულებით, როგორც შევფიქრდით საზოგადოებას ეს მოხდება სექტემბერში. უამრავი ახალგაზრდა პროფესიონალი გვერდება, ეს არ იქნება ძველი პოლიტიკური პარტიის ლიდერები ან იქიდან ან აქედან, ეს იქნება ახალი ძალა, აბსოლუტურად ახალი ძალა. ეს იქნება ის ხალხი, რომელსაც უნდა ახალ საქართველოში ცხოვრება. ეს იქნება ის ხალხი, რომელსაც ამოუვიდა ხელში ამოუვიდა ეს ყველაფერი. და ესე იგი ბოლო 19 წლის თუ უკვე ბოლო 9+9 წლის განხილვებით არის მთელი საზოგადოება დაკავებული და ერთდღიანი შოუებით. მე გეუბნებით, იქნება სერიოზული ძალა, რომელიც ამ ქვეყანას შეცვლის. დიდი მადლობა. პროკურატურა როგორც სახელმწიფო ინსტიტუტი განადგურებულია, დღეს ის გადაქცეულია იმ ადამიანების დამსჯელ აპარატად, რომლებიც მიუღებელია რეჟიმისთვის. ეს სიტყვები და განცხადება ეკუთვნის ბადრი ჯაფარიძეს, რომელიც მამუკა ხაზარაძესთან ერთად იმყოფებოდა პროკურატურაში ბრალდების დაზუსტების გასაცნობად. ბადრი ჯაფარიძე ამბობს, რომ ის და მამუკა ხაზარაძე მზად არიან ნებისმიერი დარტყმისთვის, ვინაიდან ისინი საკუთარ სიმართლეში დარწმუნებულები არიან. გელდება ჩვენი დევნა. უნდა გითხრათ, რომ ძალიან სამწუხარო ამბავი უნდა გითხრათ, რომ პროკურატურა როგორც სახელმწიფო ინსტიტუტი განადგურებულია. ის გადაიქცა რეჟიმისთვის არასასურველი ადამიანების დამსჯელ აპარატად. თვითონ ბრალი, რომელიც წაყენებულია ჩვენს მიმართ, არის სრულიად აბსურდული ცილისწამება. ის შეიძლება თავისი ცინიზმით და უზნეობით შეუდარდეს ადამიანისთვის, უდანაშაულო ადამიანისთვის, ან იარაღის, ან ნარკოტიკის ჩადებას ჯიბეში და მერე მის ამაში დადანაშაულებას. უნდა გითხრათ, რომ გენერალური პროკურორი, რომელიც პირდაპირ პასუხისგებელია ამ ბრალის ჩვენდამი წაყენებაში, ის დღეს მიისწრაფის უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობისაგან. უნდა გითხრათ, რომ ის არის პირდაპირ პასუხისგებელი ყველა იმ აბსურდული ბრალის, რომელიც ჩვენ წაგვიყენეს, მისი ხელდასმით ხორციელდება ეს და ამ პასუხისგებლობას ის ვერ გაექცევა. და აქედან გამომდინარე თვითონ ის ფაქტი, რომ ამის შემდეგ უნდა უკვე რომ სასამართლოს თავმჯდომარე გახდეს, სადაც ჩვენ სამართალი უნდა ნახოთ, უკვე ნათელია რა აბსურდთან გვაქვს საქმე. ჩვენ მზად ვართ მივიღოთ ნებისმიერი დარტყმა. ჩვენ არ ვეფარებით არაფერს, ზოგიერთი ხელისუფლების წარმომადგენელი ეთყობა სიტყვა გაუგიათ ინდულგენცია და ხმარობს ამ სიტყვას სრულიად უკონტექსტო და გაუგებრად. მინდა მათ გასაგონად თქვა, რომ ინდულგენცია სულ სხვა რამეს ნიშნავს, ვიდრე ისინი გულისხმობენ. ჩვენ არაფრის ამოფარება, არაფერზე ამოფარებას არ ვაპირებთ. მზად ვართ მივიღოთ ნებისმიერი დარტყმა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ მზად ვართ შემდგომი გართულებებისათვის.
მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე მთავარ პროკურატურაში იმყოფებოდნენ ადვოკატთან ერთად, როგორც ზვიად კორძაძე განმარტავს, პროკურატურას ფულის გათხრების მუხლი სჭირდებოდა იმისთვის, რომ დაეყადაღებინა ხაზარაძისა და ჯაფარიძის ანგარიშები, ის ასევე განმარტავს, რომ დაზუსტებულ ბრალდებაში რამდენჯერმე ნახსენებია და ჩასწორებულია ნახსენებია ავთანდილწერეთლის სახელი და გვარი. ის ამბობს, რომ დღემდე ვერ წარმოადგინა პროკურატურამ ბრალდების შესაბამისი მტკიცებულებები. იმ აბსურდულ სქემაში, რომელსაც პროკურატურა თავაზობს, სქემა არის ესე ძალიან კონკრეტულად რო წარმოედგინოთ. პროკურატურის სქემა არის ესეთი: ბადრიმ და მამუკამ განიზრახეს საკუთარ თავს, საკუთარ ბანკს, მოტყუებით და თაღლითობით, ასე ვთქვათ, გამოტყუა თანხა, ამისთვის ვითომ და დაუკავშირდა ავტოწერეთელს და მისი ხელშეწყობით მოახერხეს ეს. ეს არის მთელი აბსურდი, ამ აბსურდის თეატრი. მე ეს აბსურდის თეატრი გრძელდება იმით, რომ ეს რასაც მე ხა თქვენ მოგიყავით, ეს ფულის გათხრება არ არის, ეს მათი ლოგიკით არის თაღლითობა, მაგრამ იმისთვის, რომ თაღლითობა ხანდაზმული იყო და რაიმე ბრალი წაეყენებინათ, მიაწევეს ფულის გათხრება, რომელსაც ეს ეხსნის პროკურატურა, რომ შემდეგ ნებისმიერი გზით მოპოვებული ესეთი ფული რო დახარჯო, ეს ფულის გათხრება, რისთვის დაჭირდა ფულის გათხრება პროკურატურას, გუშინ წინ გამოცდა. ფულის გათხრება არის ის მუხლი, რომელიც ითვალისწინებს პირდაპირ ყადაღის დადების შესაძლებლობას. ფულის გათხრება არის ესეთი ფორმით ყადაღის დადების შესაძლებლობა, როცა მტკიცება არ ჭირდება არაფრის. მეორე, ფულის გათხრება არის მუხლი, რომელიც ხანდაზმული არ არის და ფულის გათხრება არის მუხლი, რომელიც ბიზნესმენებს და ბანკირებს ამ მდგომარეობაში ჩააგდებს. ეს არის სამი მიზანი, რომელიც პროკურატურამ ახლა ამ ბრალით დაამთავრა თავის საქმე. აწ სასამართლოში მოხდება, დიდი ალბათობით შეიძლება არც კი აინტერესებდეთ, იმიტომ რომ მათ ბადრის და მამუკას თავისი ჭკუით აი ეს აბსურდული ბრალი შერაცხეს, წერეთელი ამ საქმეს ისე ვთქვათ მოარგეს და რამდენიმე მიზანს ერთიანად მოემსახურა. ფაქტია, ეს მიზნები არის ძალიან მარტივი. აქ თქვენს უკან დგას, ჩემს უკან დგას ახლა მამუკა და ბადრი, რომელიც აღარ არის ბანკის ხელმძღვანელობაში, აღარ არის ანაკლის ხელმძღვანელობაში და დაღადაღებული აქვს ანგარიში. ეს არის მიზანი, რომელიც ასრულდა ამ ყველაფერს. აღნიშნულ საქმეში მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს ბრალი წარუდგინეს 24 ივლისს, აღკვეთის ღონისძიების სახით კი გამოყენებული იქნა ორივე მათგანისთვის 7,000 ლარიანი გირაო. დღეს უკვე რამდენად დაიბარეს საგამოძიებო უწყებაში ბრალდების დაზუსტების მიზნით და როგორც მათი ადვოკატი განმარტავს, დაზუსტებულ ბრალდებაში რამდენჯერმე ნახსენებია ტელეკომპანია პირველის დამფუძნებლის ვახტანგ წერეთლის მამის ავთანდილწერეთლის სახელი და გვარი. მას პროკურატურა ედავება TBC ბანკის დამფუძნებლებისთვის უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის დახმარების საქმეს და აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე სწორედ სასამართლომ უნდა იმსჯელოს, თუმცა კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ნინო ელიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დავაგრძელებთ გამოშვებას. ბოლო დღეების, ბოლო წლების განმავლობაში რუსთავიორს გუშინ ყველაზე დაბალი რეიტინგი ჰქონდა 21 აგვისტოს, მაშინ როდესაც ტელეკომპანიის წარმომადგენლებმა, ჟურნალისტებმა გადაწყვიტეს, რომ ისინი ტოვებდნენ ამ ტელეკომპანიას. დღეს ასევე ტელეკომპანია დატოვეს პროსკრიპტუმის ჟურნალისტებმა, მათაც გაიზიარეს ეს პროტესტი. ვნახოთ, როგორი იყო დღეს რუსთავი 2-ზე კურიერის გარეშე. უკვე მეორე დღეა ტრადიციულ დროებში 12-ზე, 3-ზე, 6-ზე და 9-ზე რუსთავი 2-ის მაყურებელი არა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, არამედ ძველ და კარგად ნაცნობ ფილმებს ხელახლა ეცნობა. კურიერის ნაცვლად ქიბარ ხალვაშმა 12 საათზე მაყურებელს ფეოლა. 3 საათზე თომა ჩაგელიშვილის ფილმი კავკასიური ნაგაზი მგლის წინააღმდეგ. 6 საათზე ღვინის ქურდები. 9 საათზე კი ფილმი ოკუპაცია უჩვენა. ეს ქიბარ ხალვაშის პოლიტიკაა რუსთავი 2-ზე, არხი კურიერის გარეშე. ორდღიანი დუმილის შემდეგ ჟურნალისტების გარეშე დარჩენილი კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი ხალვაში ამბობს, რომ კურიერი აღდგება და მაყურებელი არხზე პოზიტიურ სიახლეებს უნდა დაელოდოს. იმ ვითარებას კი, რომელიც დღეს რუსთავი 2-ს აქვს, ხალვაში ყოფილ გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიასა და მიხეილ სააკაშვილს აბრალებს. ხალვაში დარწმუნებულია, რომ ჟურნალისტების მასობრივი წასვლა არხიდან მხოლოდ იმის მტკიცებულებაა, რომ ნიკა გვარამია და მიხეილ სააკაშვილი კომპანიას მიზან მიმართულად
ფაქტია ტელევიზიის ფინანსური ინგრევის შემდეგ გვარამია არხის თანამშრომლებზე გადაერთო და მათ წინააღმდეგ არნახული ფსიქოლოგიური შეტევა და ბულინგი წამოიწყო. ცხადია, რომ ჟურნალისტების გარკვეული ნაწილის წასვლა თავიდანვე ცხადი იყო და მხოლოდ ნიკა გვარამიას მოწოდებაზე იყო დამოკიდებული, რაც აშკარად გამოჩნდა კიდევაც. ჩემთვის ნათელია, რომ ნიკა გვარამია მის პატრონთან, სააკაშვილთან ერთად ცდილობდა რუსთავიორისთვის დაეკარგა ტელევიზიის სახე და აგრესიული პარტიული პროპაგანდის იარაღად გადააქცია. ყველაფერს გავაკეთებ რუსთავიორის გადასარჩენად და იმისთვის, რომ შექმნილ ვითარებაში სწრაფად მოვახერხოთ არხის რეაბილიტაცია. ხალვაშის ბრალდებები უპასუხოდ არ დაუტოვებია არხის ყოფილ დირექტორს. გვარამია სოციალურ ქსელში წერს, რომ პირველად 25 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის დაკვეთით რუსთავი 2 ქიბარ ხალვაშმა დაანგრია. რუსთავი 2-ის ჯალათი. პირველად 25 წლის განმავლობაში ჩამოშალეთ არხი და პირველად რუსული გავლენის რუსთავი 2 მივიღეთ. კურიერის გარეშე დარჩენილ რუსთავი 2-ს ტოვებენ სხვა გადაცემებიც. წასვლის გადაწყვეტილება უკვე მიიღო პოსტსკრიპტუმის და სხვა შუაღამის გუნდმა. მათთან ერთად რუსთავი 2-ის განახლებულ ეთერში ვეღარ ვიხილავთ შაბათის შუადღესაც. 4-ვე წამყვანმა ნენე კვინიკაძემ, ქეთი დევდარიანმა, ლაშა ბუღაძემ და დათო ტურაშვილმა უარი თქვეს ისეთ არხზე მუშაობაზე, რომელზეც ვეღარ გაჟღერდება მოქმედი ხელისუფლებისთვის მიუღებელი კრიტიკული სიტყვა. ის გუნდი, რომელიც ასე ვთქვათ, კრიტიკული პოზიციით გამოირჩეოდა ხელისუფლების მიმართ, ვის აღარ იქნება. ეხლა ბუნებრივია ჩვენც თავს უხერხულად ვიგრძნობდით იმ სიტუაციაში, სადაც ჩვენ რაღაცნაირად შეიძლება გქონოდა რაღაცა ფასადური ფუნქცია, რომ ეხლა წიგნებზე ლაპარაკი მხოლოდ არაადეკვატურია იმ შემთხვევაში, როდესაც გარშემო საკმაოდ ლოიალური ფონი არის ხელისუფლების მიმართ, რომელიც უამრავ შეკითხვას აღძრავს. ბიძინა ივანიშვილის პირადი სურვილები მოასუფთავოს კრიტიკული მედია ველი. ასე აფასებს ოპოზიცია რუსთავი 2-ში ბოლო 2 დღის განმავლობაში მიმდინარე პროცესებს. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ კურიერის გარეშე მოსახლეობამ დამოუკიდებელი მედია პლატფორმა დაკარგა. რუსთავი 2 არ არის არჩენობა, არც ტექნიკა და თქვენ ყველაზე უკვე თქვენ ჟურნალისტებს მოგეხსენებათ, რომ ეს ასე არის. რუსთავი 2 არის კოლექტივი, ეს პროფესიონალების გუნდი, რომლებმაც პროფესიონალებთან ერთად ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში გვაჩვენეს სოლიდარობა. თუ ბიძინა ივანიშვილს უნდოდა რომ ქონოდა ახალი GDS-ი, მას შეუძლია რომ გააკეთოს ახალი GDS-ი, უბრალოდ იქ რუსთავი 2-ის ლოგო იქნება. ბიძინა ივანიშვილი ვერ ჩაახშვებს ამ ქვეყანაში მართალ სიტყვას და ვერ დააჯერებს საზოგადოებას, რომ დღეს მაცივრები გამოსებულია. ქიბარ ხალვაშს არც 2004 წელს სურდა ტელევიზია, მას მიაჩეჩეს. არც დიდად უდარდია, როცა ტელევიზია წაართვეს, ის დარდობდა იმ ბიზნესებზე, რომელიც სააკაშვილმა თავის დროზე ჩამოართვა. რუსთავი 2 აღარ არსებობს, რუსთავი 2 რაც იყო, ის იყო. რუსთავი 2 აღარ არის. იმ შენობიდან, იმ ინფრასტრუქტურიდან და იმ 70 მილიონი ვალიდან რა უნდა გამოვიდეს, მე არ ვიცი. 2020-ის საპარლამენტო არჩევნებისთვის მგონია, რომ ივანიშვილმა კონკრეტულ პოლიტიკურ მიზანს მიაღწია, რომ დაასუსტა კრიტიკულად განწყობილი მედიები. ხელისუფლების საუბრის სტილი კი დახურული კურიერის მიუხედავად არ შეცვლილა. მიუხედავად არაერთი ბრალდებისა, მმართველი გუნდი კვლავ ამტკიცებს, რომ ქართული ოცნების მთავარი მონაპოვარი მედია პლურალიზმია. მე ვერანაირად ვერ შევაქებ სონდარ ჟურნალისტიკას, რომლის სტანდარტი რუსთავი 2-მა დანერგა. არ უნდა დაიხუროს ტელევიზია, მე ესე მგონი, რაც მე ტელევიზია იქნება, მეტი კრიტიკული აზრი იქნება, უკეთესია ჩვენი ქვეყნისათვის და საზოგადოებისათვის. მესამე სექტორში ამბობენ, რომ ჟურნალისტებისთვის სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტი საინფორმაციო სამსახურის უფროსი იყო. მისი გათავისუფლებით კი კურიერის გუნდს არხის ახალმა მენეჯმენტმა პირდაპირ უთხრა, რომ რუსთავი 2 სარედაქციო კურსს იცვლის. არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის სრულიად მოსალოდნელი იყო ის პროცესები, რომელიც 2 დღეა რუსთავი 2-ში მიმდინარეობს. ქიბარ ხალვაშმა მოახერხა იმდენი, რომ გამარჯვებული არის დამარცხებული დღეს თავად ქიბარ ხალვაში, მესაკუთრეს დარჩა პრაქტიკულად შენობა და 70 მილიონი ვალი, როგორც ის თავად აცხადებს. მათ მოახერხეს ის, რომ ამ ფორმალურად გამოგონებული კერძო სამართლებრივი დავის ფარგლებში შეცვალეს არხის ხელმძღვანელობა, მეპატრონეები, მოახერხეს ის, რომ გაათავისუფლეს ამ ტელევიზიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტორი, ჟურნალისტი და დამოუკიდებლობის წესკო სარედაქციო პოლიტიკის გამსაზღვრელი და გულისხმობ ბატონო დარმელაძეს, რომლის იქ ყოფნა იყო პრინციპულად გამსაზღვრელი ჟურნალისტების დამოუკიდებლობისთვის. მტკიცდება ის ეჭვები ქვია თუ ფაქტები, სწორები იყავით, როდესაც გვეშინოდა იმის, რომ არ მომხდარიყო სარედაქციო პოლიტიკის ცვლილება, ეს მოხდა. ეს ძალიან სერიოზულად შეეტყობა მედიის თავისუფლებას, ბუნებრივია.
მედია ექსპერტები კი დარწმუნებულები არიან, რომ რუსთავი 2 აღარასდროს დაბრუნდება იმ ფორმით, რა ფორმითაც ის 25 წლის განმავლობაში მაუწყებლობდა. გარდა ამისა, ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ქიბარ ხალვაში სამომავლოდ არხის გაკოტრება შეეცდება, რაც მის დახურვას გამოიწვევს. პრაქტიკულად რუსთავი 2 დაიხურა იმ სახით, რა სახითაც არსებობდა, პაატას ალიას მოუწევს არა მხოლოდ საინფორმაციო გუნდის დაკომპლექტება, არამედ მთლიანად სამაუწყებლობადის აწყობა და ახალი ტელევიზიის გაკეთება. არ ყოფილა ეს მფლობელებს შორის სინამდვილეში დავა და ჟურნალისტებმა აჩვენეს ერთსულოვნება, რომ მათ არ სურთ გახდნენ პროსახელისუფლებო არხის ნაწილები. მათ აჩვენეს, რომ არ უნდათ ხელისუფლების დაკრუვზე იცეკვონ. ეს არის აბსოლუტურად სწორი და აბსოლუტურად ჯანსაღი მიდგომა, როდესაც ანგრევ ტელევიზიას აქ მოგებული ვერ ვიქნებით, ხო, ვერც ჟურნალისტები, ვერც ახალი, ასე ვთქვათ, მესაკუთრები, განსაკუთრებით საზოგადოება. შევხედავ დაცხრება თუ არა ადამიანის უკმაყოფილება. ჩემი აზრით უკმაყოფილება არის ობიექტური და ის ასე ვერ დაცხრება ტელევიზიის გაქრობა. კურიერის გარეშე დარჩენილი რუსთავი 2-ის ბედი ამ დრომდე ბუნდოვანია. დირექტორთან მრავალსაათიანი შეხვედრის შემდეგ ტელეკომპანიის ოპერატორებმა და ტექნიკურმა გუნდმა არხზე დარჩენის გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა ვისთან ერთად შექმნიან ისინი ახალ კურიერს ჯერ უცნობია. გავრცელებული ინფორმაციით კი ქიბარ ხალვაში საინფორმაციო სამსახურის ახალ უფროსთან ერთად უკვე ცდილობს სხვა არხებიდან ჟურნალისტების კურიერში წაყვანას, სადაც სავარაუდოდ იმ სარედაქციო პოლიტიკას გაატარებს, რომელიც მას მოსწონს და კრიტიკულობისგან შორსაა. მესამე მცდელობის მიუხედავად დღეს აჭარის მაუწყებლის გენერალური დირექტორი მრჩეველთა საბჭომ ვერ აირჩია, მათი ხმები გაიყო. ვერც ერთმა კანდიდატმა საჭირო ხმათა რაოდენობა ვერ დააგროვა. დღეს მრჩეველთა საბჭოს სხდომას არ ესწრებოდა გიორგი ირემაძე, ხოლო საბჭოს წევრმა ბეჟან გობაძემ სხდომის დაწყებამდე განაცხადა, რომ კენჭისყრაში მონაწილეობას არ მიიღებდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის ადგილი 19 აპრილიდანაა ვაკანტური, როცა მრჩეველთა საბჭომ ნათია კაპანაძე თანამდებობიდან გადააყენა. ამ დრომდე ტელევიზიას დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ნათია ზოიძე ხელმძღვანელობს. სალომე ზურაბიშვილმა დღეს კითხვის საპასუხოდ თუ რატომ არ ჩადის გუგუთიან ტკარში, თქვა, რომ საოკუპაციო ხაზზე ჩადის მაშინ, როცა ამას საჭიროდ მიიჩნევს და არა მაშინ, როდესაც სხვისი დღის წესრიგი არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. მე-15 დღეა საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები სოფელ გუგუთიან ტკარში ავლებენ ეგრეთ წოდებულ საზღვარს. დღეს ისინი ადგილზე რამდენიმე საათის განმავლობაში გამოჩნდნენ, მუშაობდნენ და რამდენიმე საათში ტერიტორია დატოვეს, თუმცა ადგილზე კვლავ დაამაგრეს რამდენიმე ბოძი. ადგილობრივები ამბობენ, რომ აქვთ შიში, რომ სავარაუდოდ საოკუპაციო რეჟიმების კონტროლირება ტერიტორიაზე სოფლის სასაფლაოც მოექცევა. გუგუთიან ტკარი, დილის 9 საათი, ოკუპანტებმა მუშაობა განაახლეს. ამაგრებენ ახალ ბოძებს და კვლავ აბამენ მავთუხლართებს. ამ სოფელში უკვე 2 კვირა არაფერი შეცვლილა, გარდა ერთისა, ოკუპანტი ყოველდღე წინ მოიწევს. რუსული ჩექმა უკვე მოუახლოვდა სოფლის სასაფლაოს, რომელიც ყოველდღიური სამუშაოების შედეგად შესაძლოა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცეს. გუგუთიან ტკარელების ახალი შიშით სწორედ ოჯახის წევრების საფლავების დაკარგვაა. ადგილობრივები თვლიან, რომ ხელისუფლებას არც ოკუპაციის შეჩერება შეუძლია და არც იქ მცხოვრებ მოსახლეობას აქცევს ყურადღებას. დაიწყო ისევ ახალი ისა და ჩამოიწიეს კი არა, ისევ ჩემს სახლთან გააკეთეს ის ბოძები, გაავლეს ასე და გააგრძელეს იქითა. წინაპრები ისინი სული ქარიან, იქ გავდივართ ყოველთვის საფლავზე ისა, მაგრამ რა ვიცი, თუ დაიკარგა დაღუპულები ვიქნებით, რა ვიცი. ხელისუფლებამ გააკეთოს რუსეთია ეს. რუსეთი რასაც პუტინი და კოკო რასაც ეთქეს, მაგას აკეთებს ახლა. ჩვენთან შიში ვართ, განარავა ვართ ახლა. შეიძლება ღამე შემოვიდე, რუსი შემოვიდე, მოგიყოლეთ, წაიყონო სულა. ვერაფერს გააკეთე. ეგრევე რა პრეზიდენტი მე რა ტერორისტს არ გამოცხენია, საერთოდ უცხენებია. არც პრეზიდენტსა და არც ივანიშვილს. როგორც მოესურვებათ რუსებსა, ეგრე გააკეთებენ. ჩვენ ძალა არ აქვს. ხელისუფლება რო უცხების რატო არ ეუბნებიან რომ წადით აქედან, არ შეიძლება. საოკუპაციო ხაზზე ჩავდივა, როცა მე ვთვლი, რომ უნდა ჩავიდე და არა სხვისი დღის წესრიგით. ასე უპასუხა დღეს შეკითხვას შვებულებიდან გამოსულმა პრეზიდენტმა, რომელიც საქმიანი ვიზიტით საზღვარგარეთ იმყოფება. სალომე ზურაბიშვილი ლიეტუვაში თავის კოლეგას შეხვდა და ესწრო კონფერენცია, სადაც ოკუპაციაზე ისაუბრა. ოკუპაციაზე, რომელიც საკუთარი თვალით არ უნახავს და არც იქ ჩასვლის საჭიროებას ხედავს. რუსულ ოკუპაციას გამოიხმაურა ლიეტუვას პრეზიდენტიც. მე მგონი ვარ 7 ჯერ ჩასული
საოკუპაციო ხაზზე რუხიდან დაწყებული ნიქოზი, გრემის ხევი და ჩავდივარ მე როცა ვთვლი რომ უნდა ჩავიდე და არა სხვისი დღის წესრიგით. ჩემი მოვალეობა არის ერთი ის პირდაპირი ოფიციალური თუ არაოფიციალური საუბრები ჩვენი პარტნიორებთან რომ ვეძებოთ სხვა გზები და არის ასევე მართლაც ფიქრი იმ გზებზე ჟენევის ფორმატის შეცვლაზე რომელიც დღესაც იყო ლაპარაკი ახალი ფორმატების მოფიქრებაზე. დარწმუნებული იყავით ლიეტუვას მუდმივ მხარდაჭერაში საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ჩვენ ვგმობთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ბორდერიზაციის პროცესის განახლებას. ქართულმა ხალხმა უფრო მეტი უნდა გაიგოს, თუ რა სარგებლოს მოიტანს ევროკავშირი და ნატო მათთვის. ეს საქართველოს დაეხმარება რუსეთის მხრიდან ქმედებების შეჩერებაში და მათგან თავის დაღწევაში. ჩვენ არ უნდა გვქონდეს ილუზია, რომ ეს პროცესი შეჩერდება უმოკლეს ვადებში, ასე გამოეხმაურა ბორდერიზაციიდან 2 კვირის შემდეგ უგუთიანთკარში განახლებულ ოკუპაციას მამუკა ბახტაძე. პრემიერის თქმით, ახლა მთავარი საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთსულოვნება და ადგილობრივების დახმარებაა. ამ დრომდე პრემიერს რუსეთისთვის არ მოუწოდებია შეწყვიტოს მიმდინარე ბორდერიზაცია. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარეც, რომელმაც რამდენიმე დღის წინ ბახმაროში ამ თემაზე ჟურნალისტებთან საუბრისას დრო ოპოზიციის კრიტიკას დაუთმო. გუშინ ღამით კი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ბათუმში იმყოფებოდა, თუმცა ოკუპაციაზე კომენტარი არ გაუკეთებია. ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ ეს პროცესი შეჩერდება უმოკლეს ვადებში, ვინაიდან სამწუხაროდ საოკუპაციო ძალა განაგრძობს თავისი საოკუპაციო ნაბიჯების გადადგმას. ჩვენი მხრიდან უნდა იყოს პრინციპული პოზიცია და უნდა იყოს ერთსულოვნება და ერთადგომა საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელიც ცხოვრობს ამ ზონაში, მათთვის შექმნათ ჩვენ განსაკუთრებული პირობები. ხელისუფლებისგან განსხვავებით ბევრად მკაფიო და მკაცრი იყო ამერიკის შეერთებული შტატების გამოხმაურება რუსეთის მიმართ. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა რუსეთის ბარიერების მშენებლობის შეწყვეტა და 2008 წელს საერთაშორისო შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება მოსთხოვა. დეპარტამენტის პრესპიკერის მორგან ორტაგუსის განცხადებით, ბარიკადები ადამიანებს საკუთარი ოჯახებისგან და მიწის ნაკვეთებისგან აშორებს, რაც თავის მხრივ მათ უამრავ პრობლემას უქმნით. შეერთებული შტატები შეწუხებულია ცნობებით იმის შესახებ, რომ რუსეთის მიერ მხარდაჭერილმა დე-ფაქტო ხელისუფლებამ გააგრძელა საქართველოს ტერიტორიაზე ღობის დამონტაჟება რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველოს რეგიონის სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზთან. ბორდერიზაციის პროცესი ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ სამოქალაქო პირებზე განურჩევლა და არაპროპორციულად ახდენს გავლენას. მათ აშორებს საკუთარ ნაკვეთებს, ოჯახებს, შემოსავლის წყაროს და კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. ჩვენ მოვითხოვთ ღობისა და სხვა ბარიერების მშენებლობის პროცესის დაუყოვნებლივ შეწყვეტას. კიდევ ერთხელ რუსეთს მოვუწოდებთ შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიის 20%-ის არაკანონიერი ოკუპაცია. საკუთარი ძალები გაიყვანოს კონფლიქტამდე დაკავებულ პოზიციებზე და შეუზღუდავ ვიწვდომა მისცეს ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებას 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მკაფიო ვალდებულებების თანახმად. რატომ არ ჩერდება ბორდერიზაცია? განგრძობად ოკუპაციაზე დღეს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თქვა, რომ პუტინის აზრით აგვისტო ის თვეა, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღება მოდუნებულია. თუმცა მინისტრის თქმით, შეერთებული შტატების მხარდაჭერა იმის ნათელი მაგალითია, რომ ეს ასე არ არის და ხელისუფლება პროცესის შესაჩერებლად ძალისხმევას არ იშურებს. ის გზავნილი, რომელიც გააკეთა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა, არის ძალიან მკაფიო. შეიცავს პირდაპირ მოწოდებებს იმის თავაზე, რომ რუსეთმა შეაჩეროს უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია. აუბედუროთ, ჩვენ წლების განმავლობაში უკვე ღია ოკუპაციის პირობებში ვცხოვრობთ და გვიწევს ყოველდღე ნიველირება სხვადასხვა ტიპის პროვოკაციის. ამჯერადაც, აგვისტოს თვე როგორც ჩანს, ესე იგი რუსეთისთვის ისეთი თვე არის, ფიქრობს, რომ მოდუნებულია საერთაშორისო ყურადღება, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ეს ასე არ არის. სოფელ გუგუთიანთკარში უკანონო ბორდერიზაცია აგვისტოს ომის მე-11 წლის თავზე 7 აგვისტოს განახლდა. ახალი ოკუპაციის მე-15 დღეს ხელისუფლების დაპირებების მიუხედავად ქართული მიწები კვლავ იკარგება.
საქალაქო სასამართლომ ბიზნესმენ ლაურა ღაჭავას 500,000 ლარიანი გირაო შეუფარდა, ასევე მან, როდესაც ექნება სურვილი, რომ დატოვოს საქართველოს ტერიტორია, ამის შესახებ წინასწარ უნდა შეატყობინოს სამართალდამცავ ორგანოებს. ლაურა ღაჭავა სახელმწიფოსთვის 2 მილიონ ლარზე მეტი ზარალის მიყენებას ედავებიან. ადვოკატის თქმით, ისინი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას გაასაჩივრებენ. ადვოკატის თქმით, ლაურა ღაჭავას 500,000 ლარის გადახდის საშუალება არ აქვს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ქრთამის აღების ფაქტზე დააკავა ხელვაჩაურის საკრებულოს წევრი და ქართული ოცნების მაღალჩინოსანი ჯამბულ თავართქილაძე. მასთან ერთად დაკავებულია მისი ნათესავი. სუსის ინფორმაციით, საკრებულოს წევრი ნათესავთან ერთად უცხო ქვეყნის მოქალაქეს შავი ზღვის სანაპირო ზოლში მდებარე სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის შეძენაში დახმარებას დაჰპირდა. მან ეს მიწა აუქციონის წესით გასაყიდად საკრებულოს სხდომაზე გაიტანა. მან კვადრატულ მეტრში უცხო ქვეყნის მოქალაქეს $4 მოსთხოვა, საერთო ჯამში 51,380 დოლარი. დანაშაული 11-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.